მშვიდობის საქმიანი ეთერს ვიწყებთ პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. ეკონომიკისა და ჯანდაცვის განათლების მინისტრები გუშინ ჭიათურაში ჩავიდნენ. 11 დღიანი შიმშილობა დასრულებულია. შეხვედრა პროტესტის მონაწილეებთან შედგა და მისი დასრულების შემდეგ გაირკვა, რომ შეთანხმება შედგა და პროტესტი შეწყდა. გუშინდელი საკომიტეტო განხილვების ცენტრალური ფიგურა კი დავით საგანელიძე იყო. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელთან დეპუტატებს რამდენიმე საათიანი შეხვედრა ჰქონდათ. საუბარი ბევრ თემაზე იყო, მათ შორის საგანელიძე ამბობს, რომ ფონდის სტრუქტურა შესაძლებელია. ამ დრომდე მოქმედი სტრუქტური და მიმდინარე საკითხებიდან დავით საგანელიძემ რამდენიმე პროექტი და პრობლემა გამოყო. მისი თქმით, თევზის წარმოება რომ არ გვაქვს, ეს ჩვენი ეკონომიკის ძალიან დიდი ჩავარდნა. ფონდის გენერალური დირექტორის განცხადებით, კრედიტ სუისთან და მისგან აღებული 150 მილიონი დოლარის სესხი კაბალურია, რაც რესტრუქტურიზაციის საშუალებას არ იძლევა. საგანელიძის განცხადებით, სახელმწიფო კომპანიების საპარტნიორო ფონდის მფლობელობაში არ უნდა იყოს. გუშინ კომიტეტშივე ითქვა, რომ სახელმწიფო საწარმოების მართვის ეფექტიანობას პარლამენტი შეისწავლის და ამისთვის სპეციალური კომისია შეიქმნება. საქართველოში მეცხოველეობის განვითარების ხელშეწყობისათვის ახალი პროექტი იწყება. 5 წლიან პროექტს შეერთებული შტატები სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად 10 მილიონი დოლარით დააფინანსებს. 2019 წლის საჯარის რესპუბლიკური ბიუჯეტის შემოსულობების საპროგნოზო მაჩვენებელი კი 18,2 მილიონი ლარით იზრდება. კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში მრეწველობის სექტორი ლიდერობს. საქართველოს ბანკმა Global Finance-ის ჯილდო მიიღო. საერთაშორისო გამოცემამ საქართველოს ბანკი ქვეყნის საუკეთესო კასტოდიან ბანკად კიდევ ერთხელ დაასახელა. დილა მშვიდობისა. ევროპული არჩევნები თავის ეშურება და ცოტახნით საქმიანი დილის სტარტისთვისაც ამ ამბებს ვირჩევთ, მიუხედავად იმისა, რომ ბუკა პეტრიაშვილი ანალიტიკით ხვალ შემოგვიერთება. მოკლედ, ასეთი ამბებია. ტერეზა მეი მიდის და ამავე დროს ბრიტანეთში გამართულ ევროპარლამენტის არჩევნებში ბრექსიტის პარტია იმარჯვებს. იმის გამო, რომ ევროკავშირის დატოვება დაწესებულ ვადაში ვერ მოახერხა, არჩევნებში მონაწილეობა დიდმა ბრიტანეთმაც მიიღო. ბრიტანეთში ჩატარებულ არჩევნებში გამარჯვება ნაიჯელ ფარაჟის მიერ შექმნილმა ახალმა ბრექსიტის პარტიამ მოიპოვა. მათ 28 ადგილი მიიღეს. მეორე პოზიცია კი ევროკავშირში დარჩენის მომხრე ლიბერალ დემოკრატებმა დაიკავეს და ჯამში 15 ადგილი ერგოთ. 2014 წლის არჩევნებთან შედარებით დიდი დანაკარგი აქვთ მაგალითად კონსერვატულ და ლეიბორისტულ პარტიებს. ლეიბორისტულმა პარტიამ 10, მწვანეთა პარტიამ კი 7, კონსერვატორებმა ჯამში მხოლოდ 3 ადგილი მოიპოვეს. ევროკავშირის არჩევნებში მონაწილეობა ბრიტანელი ამომრჩევლების 37%-მა მიიღო. ფარაჟის თქმით, ამ ორ მთავარ პარტიას შეუძლია ამ შედეგებისგან დიდი მესიჯი მიიღოს. მან ბრექსიტის მოლაპარაკებებში მონაწილეობა მოითხოვა. გახსოვთ ალბათ ბრიტანეთს ევროკავშირი 29 მარტს უნდა დაეტოვებინა, ეს ბოლო თარიღი იყო. თუმცა იქამდე კიდევ ბევრი თარიღი დასახელდა, მაგრამ იმის გამო, რომ პრემიერ-მინისტრ ტერეზა მეის მიერ ევროკავშირთან მიღწეული ბრექსიტის შეთანხმება ბრიტანეთის პარლამენტმა 3-ჯერ ჩააგდო, მეიმ ევროკავშირისგან გასვლის გადადება ითხოვა. ამჟამად ბრიტანეთს ევროკავშირის დასატოვებლად დრო აქვს 31 ოქტომბრამდე. ტერეზა მეიმ პრემიერ-მინისტრის პოსტი გასულ კვირას დატოვა, უბრალოდ 7 ივნისიდან ის უკვე აღარ შეასრულებს მოვალეობას და მისი შემცვლელის ვინაობა ჯერ უცნობი რჩება. წინასწარი შედეგების თანახმად ევროპარლამენტში ყველაზე დიდ ბლოკად კვლავ მემარჯვენე ცენტრისტული ევროპული სახალხო პარტია რჩება. შედეგები გააუმჯობესეს ლიბერალურმა და მწვანეთა პარტიამ და ასევე ნაციონალისტურმა პარტიებმა. შედეგების თანახმად სახალხო პარტიის კოალიციის შესაქმნელად მხოლოდ სოციალისტურ და დემოკრატიულ ბლოკებთან თანამშრომლობა აღარ ეყოფათ და ლიბერალური და მწვანე პარტიების მხარდაჭერაც დასჭირდებათ. სახალხო პარტიამ კი 179 ადგილი მოიპოვა. შედარებისათვის 2014 წელს მათ 16 ადგილი მიიღეს, სოციალისტებისა და დემოკრატების მიერ მოპოვებული ადგილების რაოდენობა კი 191-დან 150-მდე შემცირდა. პოპულისტური და ულტრამემარჯვენე პარტიებმა კი 58 ადგილი დაისაკუთრეს, რაც 2014 წლის მაჩვენებელზე 18-ით გაზრდილია, ხოლო თავისუფლებისა და პირდაპირ დემოკრატიის ჯგუფებმა, რომელშიც ბრექსიტის პარტია ჩედის, მოსალოდნელზე მეტი 56 ადგილი მიიღო.
რაც შეეხება დანარჩენ ევროპას, მიუხედავად იმისა, რომ წინასწარი შედეგების მიხედვით კვლავ ევროკავშირის მომხრე პარტიები ლიდერობენ, 2014 წლის შემდეგ გაზრდილი მხარდაჭერა მიიღეს ულტრამემარჯვენე და პოპულისტურმა პარტიებმა. საფრანგეთში პრეზიდენტ ემანუელ მაკრონის ცენტრისტულმა რენესანსის ალიანსმა ხმათა მხოლოდ 22% დაისაკუთრა და მისმა მთავარმა ოპონენტმა მარი ლე პენმა და მისმა ულტრამემარჯვენე ანტი-საიმიგრაციო პარტიამ 24% მხარდაჭერა მოაგროვა. ნაციონალისტური პარტიები ლიდერობენ იტალიაშიც, ულტრამემარჯვენე ჩრდილოეთის რიგის პარტია მიღებული 34%-ით 28 ადგილი დაისაკუთრა. უნგრეთში ვიქტორ ორბანის პარტიამ 52% და ქვეყნის 21 ადგილიდან 13 ადგილი მიიღო. მისი თქმით, არჩევნები მიგრაციის წინააღმდეგ ახალი ერის დასაწყისი იქნება. ჯამში პოპულისტურმა და ულტრამემარჯვენე პარტიებმა 58 ადგილი მიიღეს, რაც 2014 წლის მაჩვენებელზე, როგორც გითხარით, 18 ადგილით მეტია, ხოლო თავისუფლების და პირდაპირ დემოკრატიის ჯგუფებმა, რომელშიც მათ შორის ბრექსიტის პარტიაც შედის, მოსაოდნელზე მეტი 56 ადგილი მიიღო. ამ არჩევნებში მონაწილეობა უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში ყველაზე მეტმა ამორჩეველმა სწორედ წელს მიიღო და 2014 წლის არჩევნებს თუ შევადარებთ, მაშინ ამორჩეულთა მხოლოდ 43% გამოცხადდა ხმის მისაცემა, წელს კი საშუალო მაჩვენებელი 51%-მდე იყო. ყველაზე მაღალი აქტივობა დანიაში დაფიქსირდა, სადაც 63% მოსახლეობისა მივიდა და ხმა მისცა სასურველ კანდიდატს. რაოდენობა გაორმაგდა უნგრეთსა და პოლონეთშიც, ევროპარლამენტში სულ 751 კანონმდებელი იქნება და ისინი მონაწილეობას ევროკავშირის კანონმდებლობის შემუშავებაში და ევროკომისიის დამტკიცებაში მიიღებენ. გარდა ამისა, ევროპარლამენტი ირჩევს ევროკომისიის პრეზიდენტსაც და ამტკიცებს ევროკავშირის ბიუჯეტსაც. შესაბამისად, ძალთა ბალანსი მნიშვნელოვანი იქნება მომავალი ხელმძღვანელობის შერჩევისასაც. ამასობაში ცოტა აღმოსავლეთისაკენაც უნდა გადმოვინაცვლოთ. უკრაინაში ასეთი ამბები გვაქვს, უკრაინელი ბიზნესმენი კოლომოისკი უკრაინის ახალ პრეზიდენტს თავაზობს, რომ ქვეყანაში დეფოლტი გამოაცხადოს. ამასთან დაკავშირებით მან ბრიტანულ გამოცემა Financial Times-თან ინტერვიუში განაცხადა და ასეთ რაღაცას ამბობს. ვფიქრობ, კრედიტორებს ბერძნების მსგავსად უნდა მოვექცეთ, ან მაგალითად არგენტინა ავიღოთ. რამდენჯერ იყო დეფოლტი არგენტინაში? და მათ მაინც შეძლეს ვალების რესტრუქტურიზაცია, ამბობს ოლიგარქი. ამჟამად კიევში საერთაშორისო საავტო ფონდის მისია იმყოფება, რომელიც უკრაინის ახალ ხელისუფლებასთან მართავს მოლაპარაკებებს. 2018 წელს უკრაინამ და საერთაშორისო საავტო ფონდმა მიაღწიეს შეთანხმებას, რომლის რეალიზაციის შემთხვევაშიც კიევი $3 მილიარდ 900 მილიონ კრედიტს მიიღებს. ისიც უნდა ვთქვათ აუცილებლად, რომ საერთაშორისო საავტო ფონდმა მხარი პრივატ ბანკის ნაციონალიზაციას დაუჭირა. ეს ბანკი კოლომოისკის ეკუთვნის, ბიზნესმენმა მისი ნაციონალიზაცია სასამართლოში გაასაჩივრა კიდეც. კოლომოისკი უკრაინაში სულ რამდენიმე დღის წინ უკრაინის პრეზიდენტად ვლადიმერ ზელენსკის არჩევის შემდეგ დაბრუნდა. მას საჯაროთაც უჭერდა მხარს და მას ეკუთვნის ტელეარხი 1+1, რომელზეც სტუდია კვარტალ 95-ის გადაცემები გადიოდა. და ამ სტუდიის დაფუძნებელი კი უკვე მოქმედი პრეზიდენტი ვლადიმერ ზელენსკია. ზელენსკი და უკრაინელი ხალხი დიდი გამოწვევის წინაშე იქნება. მსოფლიო ბანკმა უკრაინა უღარიბეს ქვეყნებს შორის დაასახელა, მიუხედავად იმისა, რომ 2014-15 წლების კრიზისის შემდეგ უკრაინაში ეკონომიკური ზრდა აღდგა, მისი ტემპები კი ჯერ მაინც ძალიან დაბალია საიმისოდ, რომ ქვეყნის მოქალაქეების ანაზღაურება მეზობელი ევროპული ქვეყნების მოქალაქეების ანაზღაურებას გაუტოლდეს. ამასთან დაკავშირებით მსოფლიო ბანკის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიში დეტალურად არის ჩანაწერი გაკეთებული. ანგარიში უკრაინის ეკონომიკური ზრდის რეალიზაციის პოტენციალსაც ეხება და ექსპერტები აღნიშნავენ, რომ კრიზისული წლების განმავლობაში ქვეყნის ეკონომიკა ჯამში 16%-ით არის შემცირებული. 2016-17 წლებში კი ქვეყნის ეკონომიკის ზრდამ 2.4%-იანი მაჩვენებელი აჩვენა, ხოლო 2018 წელს 3.3%-ს მიაღწია. სიღარიბის დონის შემცირებისათვის, რომლის მაჩვენებელიც ქვეყანაში იმ დონეზე რჩება, რა დონეზეც იგი იყო კრიზისული წლების დაწყებამდე, აუცილებელი უფრო სწრაფი ეკონომიკური ზრდა უახლოესი დროის განმავლობაში, წერია ანგარიშში. უკრაინაში კი სპეციალისტები მივიდნენ იმ დასკვნამდეც, რომ ჯერ კიდევ ბევრი საქმეა გასაკეთებელი საიმისოდ, თუკი უკრაინა მიისწრაფის, რომ გახდეს ისეთი სახელმწიფო, სადაც მოქალაქეებს მაღალი შემოსავალი ექნებათ. დღეისთვის უკრაინა ერთ სულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის დონის მიხედვით ისევ რეგიონის ერთ-ერთ ყველაზე ღარიბ ქვეყნად რჩება. ამგვარად ამ ანგარიშის ავტორებმა უკრაინა მოლდოვის, სომხეთის და საქართველოს გვერდით დააყენეს. ექსპერტები იმასაც აღნიშნავენ, რომ იმ შემთხვევაში, თუკი უკრაინის ეკონომიკური ზრდის ტემპი უცვლელი დარჩება, საჭირო იქნება 50 წელი, რათა ქვეყანამ დღევანდელ პოლონეთში არსებულ შემოსავლების დონეს მიაღწიოს. მთელ ამ პოსტსაარჩევნო ამბების ციებ-ცხელებაში საქართველოს ადგილიც რომ ვიპოვოთ, ეკონომისტის რეიტინგი უნდა გაგაცნოთ, რომლის შედეგებმაც არ ამგონია, რომ არ გაგთავანოთ, მაგრამ ფაქტი სახეზეა.
The Economist-ის დემოკრატიის ინდექსში პოზიციები რამდენიმე კრიტერიუმით არის შეფასებული და ესენია: დემოკრატიის დონე, საარჩევნო პროცესის მთავრობის ფუნქციონირების, პოლიტიკაში მონაწილეობის, პოლიტიკური კულტურის და სამოქალაქო თავისუფლების მიხედვით. ინდექსში ქვეყანა 99 ადგილს იკავებს და ჯამური ქულა აქვს 5.5. საქართველოს ჰიბრიდული რეჟიმის ქვეყნების ჯგუფში ხვდება, ეს კი იმას ნიშნავს, რომ არ ტარდება სრულიად სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. მთავრობა პოლიტიკურ ოპონენტებზე ზეწოლას ახორციელებს, სასამართლო კი არ არის დამოუკიდებელი. გავრცელებულია კორუფცია და ასე შემდეგ. აფრიკა ყველაზე არადემოკრატიული კონტინენტი გახლავთ, თუმცა ამ კონტინენტის 11 ქვეყანა დემოკრატიის ინდექსში უფრო მაღალ პოზიციას იკავებს, ვიდრე მაგალითად საქართველოს თავისი 5.5 ქულით. ანუ ისინი საქართველოზე მეტად დემოკრატიული ქვეყნები არიან. აფრიკაში ყველაზე დემოკრატიული ქვეყანა მავრიკია, რომელიც მადაგასკარის კუნძულთან ახლოს ინდოეთის ოკეანეში მდებარეობს. მავრიკი მდიდარი ქვეყანაც არის და სხვათა შორის ერთ მოსახლეზე აქ შემოსავალი $25,000. დემოკრატიის ინდექსში მავრიკს მე-17 ადგილი უჭირავს, შემდეგ მას კაბო-ვერდე მოჰყვება, ასევე კუნძულოვანი ქვეყანა, ოღონდ ატლანტის ოკეანეში. კაბო-ვერდე 26 ადგილზე არის. საქართველოს და აფრიკის ქვეყნებზე უკეთესი შეფასებითა და საერთო ინდექსი საქართველოსაც, მათ შორის საერთო ინდექსით შეერთებული შტატები პოზიციონირებს, თუმცა არჩევნების წინ ციებ-ცხელება არც სხვათა შორის ოკეანეთის გადაღმა აკლიათ. მაგრამ უფრო მეტად მნიშვნელოვანი და საყურადღებო მთელი მსოფლიოსათვის მაინც ის ურთიერთობებია, რომელიც ამერიკას ჩინეთს შორის იძაბება და ივნისში გასამართ შეხვედრამდე ვინიცის კიდევ რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ. აი რა როლი ექნება მათ შორის ერთ-ერთ ბოლო გადაწყვეტილებას Huawei-ის ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომში და რას ფიქრობს Apple-ის წინააღმდეგ სანქციების თეორიულ ამოქმედებაზე, თავად ჩინური კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი. სწორედ ამაზე უნდა ვისაუბროთ ახლა ეთერში და საქმიანი დილის მაყურებლებისათვის ლევან თაღიაშვილი შემოგვიერთება, რომელმაც მთელ ამ პროცესს გადახედა და გაგვაცნობს იმ პოზიციასაც, რომელიც Huawei-ის ხელმძღვანელისგან გუშინ გახდა საჯარო. ლევან, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანა მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. დიდი ხანია ამერიკის შეერთებული შტატები Huawei-ის ოპერირებაში ხელს უშლის, მაგალითად დღემდე ამერიკის ბაზარზე მისი გაყიდვა არაა დაშვებული და ქვეყანაც ცდილობს ევროპაშიც წყალი შეუყენოს მის მოღვაწეობას. რამდენიმე დღის წინ კი მოხდა ის, რაც ნაკლებად მოულოდნელი იყო, Google-მა Huawei-ის Android-ის ლიცენზია შეუჩერა. კერძოდ Google-ის გადაწყვეტილებით Huawei-ის Android-ის ღია კოდის პროექტზე კავშირი შეუჩერდება. ხოლო ჩინური კომპანიის ახალ smartphone-ებს Google-ის მაღაზიაზე Google Play Store-ზე წვდომა საერთოდ აღარ ექნებათ. ასევე შეუფერხდებათ კავშირი Gmail-თან, გარკვეული დროის გასვლის შემდეგ კი ტრამპმა პირდაპირ გააჟღერა Huawei-ის სახელი და აღნიშნა, რომ ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომში ჩინურ ტექნოლოგიურ გიგანტს, რომელმაც გასულ წელს გაყიდული smartphone-ების რაოდენობით თვით Apple-საც კი გადაუსწრო, ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი ექნება, რადგან ის ამერიკისთვის საფრთხეს წარმოადგენს. ჩინეთისგან ტრამპი დიდი ხანია ვერ იღებს სასურველს. მისი მოლაპარაკების ნიჭი კი საქვეყნოდაა ცნობილი, ამიტომ არაა გამორიცხული, რომ Google-ის გავლით სწორედ სავაჭრო ომში სასურველის მისაღწევად გამოიყენა Huawei. წარმოვიდგინოთ რეალობა, სადაც Huawei-ის smartphone-ებს Google-ის არანაირი მხარდაჭერა არ აქვს და ვერც YouTube-ს გახსნით, ვერც Gmail-ს თუ სხვა პროდუქტს. ცხადია, ეს დამანგრეველი იქნება ტექნოლოგიური გიგანტისთვის. ვნახოთ, შეიძლება ამ ყველაფერმა გაჭრას კიდევაც, მანამდე კი Bloomberg-მა Huawei-ის აღმასრულებელ დირექტორთან Ren Zhengfei-სთან ჩაწერა ინტერვიუ, სადაც საინტერესო აქცენტები დაისვა. Zhengfei კატეგორიულად ეწინააღმდეგება Apple-ის იდენტური გზით დასჯას და ამბობს, რომ მსგავსი ნაბიჯი ჩინეთის ხელისუფლებისგან გამორიცხულია. თუმცა თუ ასე მოხდება, სწორედ ის დაიცავს პირველი ამერიკულ კომპანიას. მას შემდეგ, რაც ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენს კომპანიაზე შეტევას ახორციელებს, ძალიან საინტერესო და განსხვავებული პროცესები მიდის ჩვენთან. 30 წელია, რაც ბიზნესში ვარ. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენი გუნდის ზოგიერთი წევრი გაზარმაცდა, კორუფციაში გაერია. ბევრი მათგანი გამდიდრდა და აღარ სურდათ დიდი ძალისხმევით მუშაობა. ჩვენზე განხორციელებული შეტევის შემდეგ კი ისევ ერთი გუნდი გავხდით და ძალიან ბევრი ვიშრომეთ ჩვენი პროექტის განვითარებისთვის. არ მსურს, რომ ჩვენს თანამშრომლებს ანტიამერიკული განწყობა გაუჩნდეთ. ჩვენ ძალიან ბევრი უნდა ვისწავლოთ 200 წლიანი გამოცდილების მქონე ქვეყნისგან. ვფიქრობ, რომ ამერიკის ქმედებებმა ჩვენზე პოზიტიურად იმოქმედა და არა პირიქით. CNN-ის ინფორმაციით, ამერიკამ გარკვეული ზეგავლენა დიდ ბრიტანეთსა და იაპონიაზეც მოახდინა და ამ ორ ქვეყანაში Huawei-ის ახალი მოდელების გამოსვლა ბაზარზე მცირე ხნით გადაიწევს. ეს ყველაფერი ცხადია ჩინური კომპანიის მეორე ადგილს Samsung-ის შემდეგ საფრთხეს უქმნის, რადგან
შესაძლოა smartphone-ების გაყიდვები დრამატულად შემცირდეს. რაც ეხება წლევანდელი წლის პირველი კვარტლის მონაცემებს, CNN-ის მიხედვით, Huawei მხოლოდ ჩინეთში იანვარ-მარტში 30 მილიონი smartphone გაყიდა, რაც 51%-ით მეტია გასულ წელზე. თუმცა ეს რიცხვები სანქციების ამოქმედებამდე იყო და შესაძლოა 3 თვის შემდეგ რადიკალურად შეიცვალოს. რაც ეხება 2018 წლის რიცხვებს, როგორც გითხარით, მან ისტორიაში პირველად გადაუსწრო Apple-ს და არც მეტი არც ნაკლები 200 მილიონი smartphone გაყიდა, რაც ამერიკის ბაზრის გარეშე მიღწეული წარმატებაა. მადლობა ლევან, საინტერესო მემოხილვისათვის. ვნახოთ, როგორ გადაწყდება Huawei-ის ბედი და ზოგადად ჯამში რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ამერიკის შეერთებული შტატების და ჩინეთის ხელისუფალნი, საიმისოდ რომ უახლოეს მომავალში, მათ შორის ამ მოლაპარაკებების ფარგლებში მთელი მსოფლიოდან Huawei-ის მომხმარებლები იქნებიან. ესენი თუ სხვა რომელიმე კომპანიის წარმომადგენელთა პროდუქტის მომხმარებლები, უფრო რელევანტური და უფრო ცხადი ინფორმაცია მივიღოთ. მოკლედ, ახლა ისევ საქართველოს უნდა დაუბრუნდეთ და ჩვენ მოკრძალებულ ფინანსებს 2019 წლის აპრილში წინა თვესთან, ანუ მარტთან შედარებით, საქართველოს კომერციული ბანკების მიერ ფიზიკურ პირებზე გაცემული სესხების მოცულობა 102 მილიონი ლარით, ანუ დაახლოებით 0.7%-ით გაიზარდა, ბოლო 1 წელიწადში კი 2 მილიარდი მილიონი ლარით ზრდააჩვენა და ეს არის 16%-ით გაზრდილი მაჩვენებელი მიმდინარე წლის 1 მაისის მდგომარეობით 12.9 მილიარდი ლარის სესხია გაცემული ჯამში ფიზიკურ პირებზე, რაც არის მთლიანი სესხების 48%. აპრილში 124 მილიონი ლარით გაიზარდა უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხების მოცულობა და 8 მილიარდ 800 მილიონი ლარი შეადგინა. ლარში გაცემული სესხები 164 მილიონი ლარით არის გაზრდილი და უცხოურ ვალუტაში 40 მილიონი ლარით შემცირებული. ბოლო 1 წელში კი 2 მილიარდ 100 მილიონი ლარით ზრდა დაფიქსირდა. აპრილში 5 მილიონი ლარით შემცირდა სამომხმარებლო სესხების მოცულობა და 3 მილიარდ 800 მილიონი ლარი შეადგინა. მათ შორის მოკლევადიანი სამომხმარებლო სესხები 34 მილიონი ლარით კლებას აფიქსირებს, თუმცა გრძელვადიანი 29 მილიონი ლარით ზრდას. ცალკე ლარში აღებული სამომხმარებლო სესხები 7 მილიონი ლარით არის გაზრდილი. ბოლო 1 წელიწადში სამომხმარებლო სესხები 5 მილიონი ლარით ზრდას აჩვენებს, თუმცა ზრდა გრძელვადიან სამომხმარებლო სესხებზე მოდის, მოკლევადიანი 429 მილიონი ლარით კლების ტენდენციას გვაჩვენებს. 1 მაისის მდგომარეობით კი სამომხმარებლო სესხების საშუალო წლიური შეწონილი საპროცენტო განაკვეთი 17.1%-ია. 1 წლის წინ ის 16.4% იყო. აპრილში მოკლევადიან სამომხმარებლო სესხებზე საშუალო წლიური საპროცენტო განაკვეთი 20%-დან 21.2%-მდე გაიზარდა, ხოლო გრძელვადიანზე 16.9%-დან 16.8%-მდე შემცირდა. 2019 წლის 1 მაისის მონაცემებით კომერციულ ბანკებს ეკონომიკის დარგებზე მთლიანად 26 მილიარდ ლარზე მეტი სესხი აქვს გაცემული. ბანკების საკრედიტო პორტფელში ლიდერი კი მრეწველობის სექტორია. ამ სეგმენტზე ბანკებს 3 მილიარდ ლარზე მეტი სესხი აქვს გაცემული, მეორე ადგილზე ვაჭრობა არის, სადაც საკრედიტების მაჩვენებელი 2 მილიარდ 700 მილიონი ლარია. მესამეზე მშენებლობა. ეროვნული ბანკის სტატისტიკის მიხედვით 2019 წლის 1 მაისის მდგომარეობით ბანკების მიერ მშენებლობის სექტორზე მილიარდ 300 მილიონი ლარის კრედიტია გაცემული. ეკონომიკის ტოპ 5 სექტორი, რომელიც კომერციულმა ბანკებმა 2019 წლის 1 მაისის მდგომარეობით ყველაზე მეტად დააკრედიტეს, იყო მრეწველობა 3 მილიარდ 97 მილიონ 571 ლარით, ვაჭრობა 2 მილიარდ 718 მილიონი ლარით, მშენებლობა მილიარდ 309 მილიონი ლარით, ოპერაციები, უძრავი ქონებით, კვლევები, კომერციული საქმიანობა კი მილიარდ 173 მილიონ 786 ლარით. კიდევ ერთი ამ ტოპ 5-ში ეს არის სასტუმროები და რესტორნები, რისთვისაც დაკრედიტება დაახლოებით ჯამურად მილიარდ 24 მილიონ 865 ლარს შეადგენდა. რაც შეეხება ეკონომიკის იმ დარგს, რომლის დაკრედიტებაზეც ყველაზე ცოტა კრედიტია გაცემული, ეს განათლებაა. 2019 წლის 1 მაისის მდგომარეობით ბანკების მიერ განათლების სექტორი მხოლოდ 144 მილიონ 685 ლარით არის დაკრედიტებული. ახლა დანარჩენ სიახლეებსაც გადავხედოთ. ბათუმში EBRD-ის მხარდაჭერით ახალი საწარმო გაიხსნა. სამშენებლო მასალების მწარმოებელი და იმპორტიორი კომპანია Nova 2007 წლიდან არის ქართულ ბაზარზე და კომპანიაში 340 ადამიანია დასაქმებული. გუშინდელი გახსნით კი ის ფართოვდება. არასამთავრობო ორგანიზაციების კვლევის თანახმად 12 ინსპექტირება ჩატარებული სატრანსპორტო საშუალებიდან 5-მა გამონაბოლქვის ტესტის მოთხოვნები მაინც ვერ დააკმაყოფილა. ქუთაისში ელექტრომობილების მწარმოებელი ქარხნის მშენებელ კომპანიასთან ხელი სამხრივ მემორანდუმს მოეწერა.
მემორანდუმი გუშინ გაფორმდა ქუთაისში ელექტრომობილების მწარმოებელი ქარხნის მშენებელ კომპანიასთან. შესაბამისად, კომპანია AI Group ქუთაისში 100 ჰექტარ ფართობ ტერიტორიაზე 24 თვის ვადაში ელექტრომობილების მწარმოებელ საწარმოს ააშენებს. ქარხანაში თავდაპირველად დაახლოებით 300 ადგილობრივი დასაქმება. AI Group ელექტრომობილებს ჩინურ ავტომწარმოებელ კომპანიასთან ჩანგანისთან თანამშრომლობით გამოუშვებს. ქარხნის ასაშენებლად კი AI Group-მა მემორანდუმი როგორც ეკონომიკის სამინისტროსთან, ისე ქონების ეროვნულ სააგენტოსთან მიწის გადაცემისათვის და ჩინურ კომპანიასთან წარმოების ლიცენზიის მისაღებად გააფორმა. საქართველოს განამტკიცებს თავის პოზიციებს და გახდება მაღალტექნოლოგიური პროდუქციის ექსპორტიორი ევროპაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი გადაწყვეტილებით ეს ქარხანა აშენდება სწორედ ქუთაისში, რომელიც მდიდარი არის თავისი მანქანათმშენებლობის ტრადიციებით და ჩვენ ეს ტრადიცია მანდ უნდა ავაღორძინოთ და ამისთვის სახელმწიფო გადასცემს შესაბამის მიწას და მხარს დაუჭერს ამ ქარხნის მშენებლობას. ჩვენ ვართ ჩინეთის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახელმწიფო კომპანია. ჩვენს ადგილობრივ პარტნიორთან ერთად აგვაშენებთ ავტომობილების ქარხანას. გსურს რომ ყველაზე თანამედროვე ახალი ტექნოლოგიების და მაღალი ხარისხის პროდუქცია ჩამოვიტანოთ საქართველოში. ამისთვის ჩვენ ყველანაირ მხარდაჭერას უცხადებთ ადგილობრივ პარტნიორს. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი წარმოებით მოხდება საქართველოში ხალხის დასაქმება და ასევე სახელმწიფოსაც მოუტანს ეს მეტ შემოსავალს. კომპანია AI Group თავის მხრივ საინვესტიციო ჯგუფის AI Production-ის შემადგენლობაში, რომლის ხელმძღვანელმა აკაკი მამალაძემ ჟურნალისტებთან განმარტა, რომ თავდაპირველად წარმოება ქართული ბაზრისთვის იქნება გათვლილი და შემდეგ უკვე ევროპულ მომხმარებელთან დაკავშირებასაც შეეცდებიან. საწარმოს ამოქმედებიდან პირველი 18 თვის განმავლობაში 5000 ელექტრომობილის გამოშვებაა ნავარაუდები. ქარხანა საწყის ეტაპზე 300 ადგილობრივ მუშახელს დაასაქმებს. პირველ ეტაპისთვის ჯერ არის განკუთვნილი საქართველოში, როგორც ესე იგი ტესტ რეჟიმში მუშაობა და გამომართოთ ადგილობრივი ბაზარის მიწოდების ხელშეწყობა, რაც თავისთავად გულისხმობს პირველ რიგში ადგილობრივ ყველა სეგმენტს, მეტწილად ყველა სეგმენტს კონდეს ხელმისაწვდომობა შეიძინოს ქართული ავტომობილი. ძალიან ბევრი პრივილეგია გვაქვს, რომ გავიტანოთ ევროპაში ჩვენი პროდუქცია და ამისთვის როგორც სახელმწიფო, ასევე ჩინური მხარე ყველანაირად შეუწყობს ხელს, რომ დროზე მოვახერხოთ ევროპის ბაზარზე გასვლა. ამ საინვესტიციო კომპანიასთან, რომელიც ელექტრომობილების ქარხანას ააშენებს, დაკავშირებული ასევე აიქარი, რომელიც ავტომობილების გაქირავების სერვისს გვთავაზობს. ჯგუფის ხელმძღვანელმა ეკონომიკის მინისტრთან ერთად განმარტა, რომ ამ ჯგუფში რუსული წარმოებლობის ინვესტორებს ადგილი არ აქვთ. აკაკი მამალაძემ თქვა, რომ ერთ-ერთი პარტნიორი არის უკრაინელი, რომელიც დაახლოებით 10 წლის წინ რუსეთში მართლაც მოღვაწეობდა, თუმცა დღეს ამ ქვეყანასთან არანაირი შეხება არ აქვს. ნათია თურნავა კი განმარტავს, რომ AI Group ქართული კომპანია და მისი საქმიანობა ადგილობრივ კანონმდებლობასთან წინააღმდეგობაში არ მოდის. გასხედავთ თქვენ კანონის დარღვევას, რომ ორი რუსი ფიზიკური პირი იქნება მინორიტარი მეპატრონე. ჩვენ ძალიან პრინციპულად ვდგებით ყველა კომპანიას, რომელიც მოღვაწეობს საქართველოში. ჩვენთვის თავარია, რომ კომპანია იყოს შეესაბამებოდეს ჩვენ კანონმდებლობას მათი ფორმა, მათი საქმიანობა. ჩვენ ამას ძალიან პრინციპულად გავაკონტროლებთ. 7 ივნისს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი პარლამენტში მივა. ამასთან დაკავშირებით დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულიამ გუშინ განაცხადა, კაკულიამ ეს განმარტება ჯორჯია მანგანისის გარშემო განვითარებულ მოვლენებზე კომენტარისას გააკეთა. ისიც აღნიშნა, რომ დროებითი მმართველის დაბარება დროულად უნდა მოხდეს, თუმცა მას შემდეგ, რაც გუშინ ეკონომიკის მინისტრი, განათლების მინისტრი და ჯანდაცვის მინისტრი პროტესტის მონაწილეებთან ადგილზე ჩავიდნენ, დროებითი მმართველის დაბარება საკანონმდებლო ორგანოში გადაიდო. ნათია თურნავას მისვლა პარლამენტში შედგება თუ არა, ეს ჯერ უცნობია, თუმცა კვირის ბოლოს დავით სერგენკოს და პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძეს პარლამენტში მაინც ელოდებიან. ტყიბულში ქვანახშირის კარიერში მიწა და ქვანახშირის მასა ჩამოიშალა და 55 წლამდე მამაკაცი მოიყოლა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით, სამშობლო ოპერაციაში დაუყოვნებლივ იყო ჩართული სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენი და განსაკუთრებულ საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების მთავარი სამმართველოს მაშველთა ჯგუფი. ადგილზე ასევე იმყოფებოდნენ პოლიციის ეკიპაჟები და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფები. მიმდინარეობდა რამდენიმე საათის განმავლობაში სამშობლო ოპერაცია, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო განმარტავს, მომხდარზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 202 მოცემუხლის მეორე ნაწილით დაიწყო, რაც სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაოების წარმოებისა უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს.
გუშინვე მომხდართან დაკავშირებით საქმნახშირმა განცხადება გაავრცელა. საქმნახშირის ადმინისტრაციის განმარტებით 2018 წლის 16 ივლისის შემდეგ ტყიბულში ნახშირის მოპოვებითი სამუშაოები შეჩერებულია. შესაბამისად, კომპანიამ შეჩერა ყველა კონტრაქტორ და კერძო პირთან ხელშეკრულებები და მიმართა მათ საკუთრებაში არსებული ტექნიკა გაეტანათ. ასევე კომპანიამ მიმართა შესაბამის უწყებებს, რომ გაეკონტროლებინათ კერძო მოპოვების კარიერები, რათა არ მომხდარიყო უნებართვო შეჭრა და ნახშირის მოპოვება, რასაც რამდენჯერმე ადგილი ჰქონდა. კომპანია ასევე ადასტურებს, რომ მიწის ქვეშ მოყოლილი პირი 2010 წლიდან საქმნახშირის თანამშრომელი იყო და მუშაობდა ელმავლის მემანქანედ. ასევე აღნიშნავს კომპანია, რომ საქმნახშირი ფლობდა ინფორმაციას, რომ კონტრაქტორები პერიოდულად ფარულად აგრძელებდნენ მოპოვებით სამუშაოებს ლიცენზიის სამთო მინაკუთვნებში არსებულ გარე შახტებში, თუმცა ამის მიუხედავად ვერ მოხერხდა, რომ სრულად ყოფილიყო პრობლემა აღმოფხვილი. საქართველოში უკვე 2 კვირა მწვანელი ძვირდება. ისრუეთის საანალიტიკოსებმა რეგიონის ბაზარზე არსებული ვითარება შეისწავლეს, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში პროდუქტის ღირებულება 1 კვირაში 30%-დან 100%-მდე გაიზარდა. ამავე კვლევის მიხედვით გასულ კვირას ოხრახუშის ფასი გაზრდილი არის პოლონეთში, სადაც 1 კილოგრამი პროდუქტის ღირებულებამ $4 გადააჭარბა. მოლდოვაში კი საბითუმო ფასი 13-დან 15%-მდე დაეცა. რაც შეეხება რუსულ ბაზარს, აქ მწვანელის ფასი თითქმის უცვლელი არის, რაც გასული რამდენიმე კვირის განმავლობაში იყო დაფიქსირებული. გაყიდვების ზრდის მიზნით კი მწარმოებლებმა ქინძის ფასი 10%-ით შეამცირეს. თუმცა ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ პროდუქტის ღირებულება მაინც მაღალია. 1 კილოგრამი $4-დან მეტი ღირს, გაყიდვების რაოდენობა კი უცვლელი რჩება. ქინძის ფასი საკმაოდ მაღალი იყო უკრაინაშიც, კერძოდ 1 კილოგრამი პროდუქტი $9 ღირდა. ეს მაშინ, როდესაც რეგიონის სხვა ქვეყნებში ქინძის ფასი საშუალოდ $1.5 ფიქსირდებოდა, რაც შეეხება ოხრახუშს და კამის ფასს მოლდოვაში, უკრაინასა და რუსეთში ის $2-ად ფასობს. ექსპერტები იმასაც აღნიშნავენ, რომ საქართველოში მწვანელის ფასი ზრდა იმავე ტემპით გაგრძელდა, როგორც გასული რამდენიმე კვირის განმავლობაში. სულ მალე ოხრახუშის და კამის ფასი აქაც იგივე ნიშნულს, კერძოდ $2 მიუახლოვდება. ამასთან ექსპერტების შეფასებითვე მაისის მესამე კვირაში მწვანელის სახეობებს შორის ყველაზე ძვირი ბაზილიკი იყო. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა ჩააგდო ევროპული საქართველოს დეპუტატის გიორგი კანდელაკის ინიციატივა გაზრდილი იყო საფოსტო გზავნილების გამბეჟების მინიმალური ზღვარი 500 ლარამდე. 25 მარტს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა ამ ინიციატივას მაშინ მხარი დაუჭირა. ინიციატივის მომხრეს ხდომის მხოლოდ 2 მონაწილე იყო, რომან გოცირიძე და დავით ჭიჭინაძე გუშინ. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ კი 3 მიზეზი დაასახელა გუშინ პარლამენტში, თუ რატომ არ ემხრობა მისი უწყება ამ ინიციატივას. კაკაურიძის თქმით, ცვლილება წინააღმდეგობაში მოვიდოდა ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ევროდირექტივასთან, შეამცირებდა საბიუჯეტო შემოსავლებს და მეწარმეების ნაწილს არაკონკურენტულ ვითარებაში ჩააყენებდა. დღეისთვის საგადასახადო კოდექსის 199 მუხლის მიხედვით, თუ გამოწერილი საქმის ღირებულება 300 ლარს აღემატება, ის გამბაჟებას ექვემდებარება. გასული წლების მანძილზე ქართველი ინტერნეტ მოვაჭრეები ეროვნული ვალუტის გაუფასურებამ მნიშვნელოვნად დააზარალა. 2012 წელს $180 ამონეთის გამოწერა იყო შესაძლებელი დამატებით ღირებულების, ანუ 18%-ის გადახდის გარეშე. დღევანდელი მოცემულობით კი დღეს გადახდა ინტერნეტ მოვაჭრეებს უკვე $108-ზე ძვირი საქმის გამოწერის შემთხვევაში უხდებათ. 30 მაისს წინანდალში სასტუმრო რედისონ კოლექშენი კახეთის საერთაშორისო საინვესტიციო რეგიონული ფორუმის მასპინძელია, რომელშიც 20-ზე მეტი საერთაშორისო და 150-მდე ქართული კომპანია მიიღებს მონაწილეობას. ფორუმის მიზანია პოტენციური ინვესტორებისათვის კახეთის რეგიონში არსებული საინვესტიციო შესაძლებლობების გაცნობა. ამ ღონისძიების ფარგლებში განხილული იქნება საქართველოს ეკონომიკის კონკურენტუნარიანობა რეგიონალურ და გლობალურ დონეზე. ამასთან ფორუმის მონაწილეები საგარეო ვაჭრობის განვითარების და პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის გზებზეც იმსჯელებენ. ენდოკრინოლოგიისა და მეტაბოლიზმის ასოციაციის ორგანიზებით საერთაშორისო სამედიცინო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიება კი თავის მხრივ მიზნად ქართული ექიმების პროფესიული განათლების დონის ამაღლების, სიბერესთან ასოცირებული ენდოკრინული დაავადებების სპეციფიკურ კურნალობას და მართვას გულისხმობდა. კონფერენციაზე მოხსენებით სოფლიო დონის ექსპერტები და პროფესორები ამერიკიდან და ესპანეთიდან იყვნენ წარმოდგენილები.
ჩვენი შეხვედრის თემა არის ძალიან საინტერესო და ახალი ენდოკრინოლოგიაში, კერძოდ ეხება დაბერების ენდოკრინოლოგიას. და დღეს ჩვენ გვაქვს პატივი გვყავდა საერთაშორისო ექსპერტთა გუნდი გერიატრიულ ენდოკრინოლოგიაში, რომელიც თავის ცოდნასა და გამოცდილებას გაუზიარებს ქართველ კოლეგებს. აღნიშნული ღონისძიება მიზნად ისახავს უწყვეტი სამედიცინო განათლების უზრუნველყოფას ქვეყანაში. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ უახლოეს მომავალში ბორჯომში პროფესიული სასწავლებელი აშენდება. პროფესიული სასწავლებლისათვის ტერიტორია ბორჯომის მუნიციპალიტეტმა უკვე გამოყო. საკრებულოს ხდომაზე დეპუტატებმა მხარი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთვის მიწის ნაკვეთის დროებით სარგებლობაში გადაცემას დაუჭირეს. თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სასწავლებელი 152 სტუდენტზე იქნება დაახლოებით გათვლილი. პროფესიულ სასწავლებელში ძირითადი სპეციალობები 3 მიმართულებას მოიცავს. ეს არის ტურიზმი, სამშენებლო საქმე და სოფლის მეურნეობა. პროექტის ღირებულება კი დაახლოებით 5 მილიონი ლარია. ბორჯომის მუნიციპალიტეტში პროფესიული სასწავლებლის მშენებლობა, რომელიც გათვლილი 152 სტუდენტზე და მშენებლობა უნდა დაიწყოს მესხეთის ქუჩაზე დაახლოებით ლიკანის ტერიტორიაზე. დღეს საკრებულომ დაამტკიცა ამ ტერიტორიის ამ მიწის გადაცემა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შესაბამისი სიყისთვის. ეს გახლავთ ინფრასტრუქტურის სააგენტო, რომელიც უკვე მუშაობს აღნიშნულ პროექტზე. სულ მალე დასრულდება პროექტი და მალე დაიწყება პროფესიული სასწავლებლის მშენებლობა. დაახლოებით 5 მილიონიან პროექტია საუბარი, რაც ბორჯომისთვის, მთლიანად ბორჯომის მუნიციპალიტეტისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან აქ ყოველწლიურად 150 და დაახლოებით 150 ახალგაზრდა შეძლებს დაეუფლოს სხვადასხვა პროფესიას. სოფელ არაშენ და დარჩეთის დამაკავშირებელი შიდა საუბნო გზის რეაბილიტაცია უახლოეს მომავალში დაიწყება. სამუშაოები რეგიონში განსახორციელებელი პროექტის ფონდიდან ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით უნდა განხორციელდეს. მერის წარმომადგენლის სიმონ არსენიშვილის განმარტებით პროექტის ფარგლებში მოასფალტდება 1600 მეტრის სიგრძის გზა და მიერთებები. ასევე გეგმაში არის სანიაღვრე არხის მოწყობაც. სარეაბილიტაციო სამუშაოებს კი ტენდერში გამარჯვებული კომპანია ნიუ გრუპი განახორციელებს. ტირსის საცხოვრებელ კომპლექსში საერთაშორისო სტანდარტების კალათბურთის მოედანი გაიხსნა. ეს არის რეგიონში პირველი სტადიონი, რომელიც ყველა სტანდარტს აკმაყოფილებს. გამომდინარე იქიდან, რომ ტირსის არჩევანი ჯანსაღი ცხოვრების წესია, ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობენ საკუთარი რესურსით სტადიონზე, როგორც მოყვარულებისათვის, ასევე პროფესიონალი კალათბურთელებისათვის ტურნირის მოწყობისთვისაც. ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა ტირსის საცხოვრებელ კომპლექსს და რა თქმა უნდა სტადიონის მოენახულა. ტირსის საცხოვრებელ კომპლექსში რეგიონში პირველი საერთაშორისო სტანდარტების კალათბურთის მოედანი გაიხსნა. საზეიმო გახსნა ევროკავშირის ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციის პროგრამა დაიბრუნეს შენი ქუჩების ფარგლებში დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის, საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაციისა და ჯანმრთელობის ხელშეწყობისა და განათლების ფონდის ერთობლივი ორგანიზებით გაიმართა. დღეს გავხსენით საერთაშორისო სტანდარტების ქუჩის კალათბურთის მოედანი, როგორც აღმოჩნდა პირველი არის თბილისში. შესაბამისად ძალიან გვიხარია, რომ უმასპინძლებთ აწი როგორც შიდა ჩვენ რეზიდენტებს, ასევე სხვა სტუმრებსაც. დღეიდან ჩვენ ვიწყებთ და ვეგმოთ ასევე საკუთარი რესურსებით დავაორგანიზოთ ბევრი ტურნირი და მე ვფიქრობ, რომ თბილისში ერთ-ერთი საინტერესო ადგილი გახდება. ღონისძიებას, რომელიც მოსახლეობაში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას ისახავს მიზნად, საქართველოს პარლამენტის სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თბილისის საკრებულოს, საქართველოს განათლების სამინისტროს თბილისის მერიისა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენლები ესწრებოდნენ, მათთან ერთად მოყვარული და პროფესიონალი კალათბურთელებიც. ჩემი აზრით, თბილისში გარემოედნები რაც არის, ეს არის ნამდვილად საუკეთესო და მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ევროპულ და მსოფლიო სტანდარტებთან მიახლოებული გამოვიდა და მადლობას გადავუხდი კომპლექს დის, რამაც მოგცა საშუალება, რომ ესეთი მოედანი გაგვეკეთებია, სადაც ჩატარდება არაერთი ასე ვთქვათ, ტურნირი მოყვარული და პროფესიონალი კალათბურთელებისთვის, რასაც რა თქმა უნდა მივესალმებით და ვიმედოვნებ, რომ კიდე ესეთი ბევრი მოედანი გაკეთდება თბილისში. ძალიან მიხარია, რომ იხსნება ესეთი სტადიონები და კალათბურთის მოედნები. ეს არის ჩვენი ზუსტად არა მარტო ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს არის ჩვენი ჯანსაღი ერი.
ჯანსაღი ბავშვობა და ასე შემდეგ. ამიტომ ყველას ვლოცავ დღევანდელ დღეს. დირსის საცხოვრებელ კომპლექსში სპორტული ინფრასტრუქტურა მუდმივად ვითარდება და კომპანია ას ჯორჯია დირსის სოციალური პასუხისმგებლობის სტრატეგიის ფარგლებში მომავალშიც გააგრძელებს ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციისადმი მიმართული ღონისძიებების მხარდაჭერას. დარწმუნებული ვარ, რომ მათ შორის კალათბურთის სათამაშოდ ამინდი განსაკუთრებით მონდომებულებს ხელს ვერ შეუშლის, მაგრამ მაინც გადავხედოთ, როგორია ამინდი გველოდება დღეს. გარემოს ეროვნული სააგენტო კი კვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია დროგამშვიდობით მოვლენობის მომატება, დასავლეთში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე, აღმოსავლეთში ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. შესაძლოა იყოს სიტყვაც, იგროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 26 გრადუსი იქნება ისევ როგორც ბათუმში და უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე. 25 გრადუსი დაფიქსირდება ქობულეთში, ქუთაისსა და ზუგდიდში, 29 გრადუსია ნავარაუდევი, 28 გრადუსი იქნება გორში, ანაკლიასა და ოზურგეთში, ონში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, 27 გრადუსი იქნება ცხინვალში, მარნეულსა და რუსთავში 28 გრადუსი დაფიქსირდება, 25 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა ახალციხესა და ბორჯომში, ბაკურიაში 20 გრადუსი იქნება, ახალქალაქში მხოლოდ 19 და სტეფანწმიდაში ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე 15 გრადუსამდე გათბება ჰაერი. თელავშიც ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი და 26 გრადუსია ნავარაუდევით. თბილისს რაც შეეხება, დროგამშვიდობით ღრუბლიანობა მოიმატებს დედაქალაქში დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექით, იქრავლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსი იქნება. აი ასეთი 28 მაისი გველოდება მთელი ქვეყნის მასშტაბით, ამინდის მიხედვით. წინ კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო გველოდება საქმიანი დილის ეთერის მაყურებლებს. სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებს გვერდის მუშაობას. ბანკმა იურიდიული პირების ინტერნეტ ბანკი განაახლა, რაც იმას ნიშნავს, რომ მომხმარებლები უფრო მეტად მრავალფეროვანი ფუნქციონალის ინტერნეტ ბანკით ისარგებლებენ. ვიზუალთან ერთად გაზრდილია ფუნქციური ინსტრუმენტებიც და ბიზნეს კლიენტებს შესაძლებლობა აქვთ არა მარტო მარტივად შეასრულონ სასურველი საბანკო ოპერაციები, არამედ მართონ უფლებამოსილი პირების უფლებები შეასრულონ კონვერტაცია სპეციალური შეღავათიანი კურსით და გაიაქტიურონ სასურველი პროდუქტები დისტანციურად. დააზღვიონ ბიზნეს ბარათი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მარტივი ნავიგაცია და ბევრი სიახლე ერთად, რაც თავაზობს ბანკი მომხმარებლებს და რითია გამორჩეული ტერას ინტერნეტ ბანკი. დეტალებში ჩვენი სტუმრები გაგვარკვევენ. აკა სანიკიძეს პროდუქტების განყოფილების უფროს და კონსტანტინე მაკაცარიას მცირე და საშუალო ბიზნესის მართვის განყოფილების უფროს მასპინძლობ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. აკა მოდი თქვენგან დავიწყოთ. რა სიახლეები არის ჯამში ამ განახლებული ინტერნეტ ბანკინგით და რატომ გავიწყოთ, რომ ეხლა გაგიახლებინათ, რა საჭიროებები იდგა იგივე კლიენტებისგან თუ თქვენი გადმოსახედიდან? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით და მევესალმებით მაყურებელს. რაც შეეხება კითხვას, ჩვენ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ვაგროვებდით, ასე ვთქვათ, მოთხოვნილებებს კლიენტების მხრიდან და ასე ვაკვირდებოდით როგორც ადგილობრივ, ასევე საზღვარგარეთულ პრაქტიკებს დისტანციური არხების განვითარების მიმართულებით და საკმაოდ, ასე ვთქვათ, საინტერესო პროდუქტის ამოცანა შევყარით. და რომელიც გულისხმობდა როგორც ვიზუალური, ასევე ფუნქციური ნაწილის მნიშვნელოვან ცვლილებებს და როდესაც უკვე მივიდა ჯერი იმაზე, რომ ეს ყველაფერი უნდა გაგვეხორციელებინა, აქაც მინდა ხაზი გავუსვარო, ძალიან კარგი ის გამოგვივიდა ჩვენ გამოცდილება მივიღეთ
ქართულ IT კომპანიასთან კომპანია Boxwood-თან ერთად მოახდინეთ ამის დეველოპმენტი და საინტერესო ეს იკითხით იყო რომ არ გვინდოდა რომ რაღაცნაირად მარტო ბანკირული თვალით დანახული პროდუქტი შეგვექმნა ამ კომპანიის მეშვეობით ძალიან დიდი ყურადღება მივაქცეთ UX ეგრეთ წოდებული მომხმარებლის გამოცდილებას და ჩვენი ინტერფეისი ასე ვთქვათ რაშიც მუშაობენ ახლა მომხმარებლები არის ძალიან ადაპტირებული მომხმარებლის უფლებებს ანუ მარტივი არის, სადა არის და ყველანაირად გუშინ როცა ვეცნობოდი, თავარი ჩემთვის საინტერესო ამოვიღე, ეს არის დისტანციურად მართვის შესაძლებლობა ამა თუ იმ ფუნქციაზე, დაზღვევა, რომელიც უსაფრთხოებას უზრუნველყოფს, ის ამოცანა, რომელიც შეიკრა, რა ამოცანა იყო ჯამურად, ანუ რა გინდათ რომ გამოსულიყო და რა გამოვიდა, შედეგი როგორი დადგა, ნაწილი ჩამოვთვალე, მაგრამ ერთიანობაში როგორ გამოიყურება დღეს. რა თქმა უნდა ეს თემები ყველაფერი გათვალისწინებთ და უმნიშვნელოვანესი იყო ჩვენთვის რომ მომხმარებელს შეძლებოდა ერთი ფანჯრის პრინციპით ყველა ის სერვისი მიიღო რასაც ვთქვათ ფილიალში მიიღებდა ან კოლ-ცენტრით ან სხვა დისტანციური არხის მეშვეობით და ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ დამატებული გვაქვს ჩვენ აქ რამოდენიმე ესეთი ფუნქცია რომელიც ჯერჯერობით საქართველოში თქვათ მარტო შეიძლება ჩვენ გქონდეს და რითაც თქვათ ხას უსვამთ იმას რომ გვინდა რომ ეს პროდუქტი იყოს მაგალითად ჩვენ გვაქვს შემოღებული ესეთი თემა რომ ყველა კლიენტისთვის გვაქვს დაშვებული კონვერტაციისთვის სპეციალური კურსები ყველა კლიენტს ექნება რაც შეღავათები ამ კურსებთან მიმართებაში ასევე ჩვენ გვაქვს ლოიალობის პროგრამა ტერაბაიტები რომლებიც უკვე ჩვენი იურიდიულ პირებზეც გავრცელდება და მათ მიერ ბიზნეს ბარათით შესრულებულ ტრანზაქციებზე დაუბრუნდებათ ეს ქულები და შეძლებენ ამ ქულების გამოყენებას უკვე თვითონ ინტერნეტ ბანკში კომუნალური სხვა გადახდების საწარმოებლად. ასევე ძალიან დახვეწილი გვაქვს ჩვენი მომხმარებლების მართვის თემატიკა, იმიტომ რომ მორგებული არის, ანუ მარტივი არის, ანუ არ ჭირდება ამას რაღაცა დიდი ცოდნა, რაღაც გამოცდილება, ძალიან მარტივად ხდება ამ კონფიგურაციის აწყობა და კონგრესს ახლებს ჯერ გარკვევარი სხვა მნიშვნელოვანი შეცდომა სრულად შევძლოთ გამოვიყენოთ ყველა ფუნქცია. აი ამ თემაზე ძალიან გვეშინოდა რომ არ შეგვექმნა რამე ისეთი რთული პროდუქტი, რომელსაც მე ცალკე ინსტრუქცია დაჭირდებოდა, ვიდეო ინსტრუქცია, დარეკვები, მისვლები და ასე შემდეგ. ძალიან მარტივი არის მართლაც, შეუძლია ასე ვთქვათ, ყველას გაერკვას და თავისი step by step მიყვეს და ან შექმნას ნებისმიერ უფლება, ნებისმიერ თანამშრომელზე როგორც დაჭერდება და კონსტანტინე, იურიდიული პირები რატომ იყო მთავარი ობიექტი ამ შემთხვევაში, რა სიახლეები არის მათთვის უშუალოდ და ყველაზე ხშირად რას იყენებდა ხოლმე? გასაგები არის რომ თქვენ შეაგროვეთ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თქვენი მომხმარებლების საჭიროებები, სურვილები და მოთხოვნები, რაც მათ ჰქონდათ არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე. რატომ შეჩერდა არჩევანი ზუსტად იმაზე, რაზეც ახლა ვსაუბრობდით, იმ სიმარტივეზე, დისტანციურობაზე და დაცულობაზე, რომელიც უკვე აქ განახლებულ ინტერნეტ ბანკში არის უზრუნველყოფილი. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს. რატომ იურიდიული პირები ბანკისათვის ძალიან მნიშვნელოვანია და სამი სეგმენტია მცირე და საშუალო ბიზნესის ხარდაჭერა, განვითარება და ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო თანამედროვე ეპოქისთვის იგივეც ჩვენი კლიენტებისთვის ისეთი შესაძლებლობები და ისეთი მრავალფეროვანი ფუნქციონალი ახალ ინტერნეტ ბანკში, რომლებიც მათ საშუალებას მისცემდა მარტივად ეწარმოებინათ საბანკო ოპერაციები, მარტივად ყოფილიყო ესე ვთქვათ ბანკი 24 საათიან რეჟიმში ხელმისაწვდომი მათთვის და რაც თავარია ყოფილიყო სწრაფი ნავიგაციის შესაძლებლობა თვითონ ინტერნეტ ბანკი ჩვენი მომხმარებლებისთვის. როგორც იცით, დრო საკმაოდ ძვირფასია მეწარმეებისთვის, ბიზნესმენებისთვის, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ნებისმიერი წერტილიდან მათ ქონოდათ შესაძლებლობა ეწარმოებინათ მათთვის სასურველი ბიზნეს ოპერაციები ინტერნეტ ბანკის საშუალებით. რაც გულისხმობს თავისთავად იმას, რომ მათ არ ქონდათ უკვე საჭიროება არ ექნებათ ეწვიონ კონკრეტულად ფილიალში აწარმოონ რაღაცა ოპერაციები, ან სხვა დისტანციური არხები გამოიყენონ ერთ ფანჯარაში, ერთ მოდულში მოქცეულია ყველა ის ფუნქციონალი, რაც მათთვის არის მნიშვნელოვანი მათი სამეწარმეო საქმიანობისთვის და მათი ბიზნეს ოპერაციებისთვის. ეთახოთ რა პროცენტი საქმიანობისა გადმოდის კომპიუტერთან სამუშაო და აღარ გიწევს რომელიმე ფილიალში მისვლა, გარდა თქვათ გადაადგილების დროისა და შემდეგ იქ მთელი ბიუროკრატიისა, რაც ამას თანსდევს ხოლმე, როცა უნდა
დაელოდო, მე რა უხსნა და ასე შემდეგ, როცა შეგვიძლია მარტივად გააკეთო. აი, რა პროცენტით იზოგება დაახლოებით მომხმარებლის დრო და ენერგია და რჩება თუ არა რამე უკვე რაც საჭიროებს რომ ფილიალში მივიდეს თქვენი klienti. ამაზე ეგრეთ პასუხი დაახლოებით 75%-იანი ის რეიტი ახლა რომელიც გულისხმობს 75% ტრანზაქციებისა სრულდება დისტანციური არხების მეშვეობით, როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიულ პირებში. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ ვცდილობთ რომ გავზარდოთ ეს მაჩვენებელი და თქვა ავწიოთ და ეს ახალი ინტერნეტ ბანკი ამაში დაგვეხმარება, იმიტომ რომ თქვა ძველ ინტერნეტ ბანკში რის შესაძლებლობიც არ იყო, მაგალითად ეს საკრედიტო პროდუქტების ან სადებოზიტო პროდუქტების აქტივაცია, ეს ყველაფერი არის უკვე გადასული ამ ახალ ინტერნეტ ბანკში და შესაბამისად ამაზე წაღარ შევაწყვეტ კლიენტებს, რომ ფილიალში მოვიდე. თუმცა რა თქმა უნდა არ ირჩება ისეთი სეგმენტი კლიენტებისა, რომლებსაც ურჩევნიათ ეს პირადი ურთიერთობები და ფილიალში ვიზიტი თავიანთ ნაცნობად. ცოტა გარდამავალი არის და უახლოს მომავალში სრულად. აი ფაქტი შორის ფაქტი ისიც არ არის, იმიტომ რომ აი თუნდაც იგივე თქვა ჩვენ საზღვარგარეთ კოლეგებთან ვისაუბრეთ ხოლმე საუბარი, ყოველთვის არის ესეთი სეგმენტი, რომელსაც თქვა ურჩევნია ეს პირადი ურთიერთობები, რა თქმა უნდა ტრანზაქციულ ნაწილს არ გულისხმობ, მაგრამ აი სხვა მიმართულებით თქვა პროდუქტი. ეს აღნიშნავს, რომ ხშირად ქართული საბანკო სისტემა უცხოურთან შედარებით ერთი ნაბიჯით წინ არის ხოლმე მათ შორის, როდესაც ვსაუბრობთ ონლაინ პლატფორმებზე. რა სიახლეებს უნდა ველოდოთ კიდევ საშუალო მცირე ბიზნესის წარმომადგენლებისთვის, რომლებიც ტერა ბანკთან თანამშრომლობენ, რას გეგმავთ? 75% ახსენეთ, იქნება თუ არა 90%-მდე ან 100%-მდე გაზრდილი და რა მოქნილობას ითხოვენ კიდევ თქვენი კლიენტები? პირველ რიგში რაც მუდმივად გაგრძელდება, ეს არის არსებული ინტერნეტ ბანკის განვითარება, დეველოპმენტი, ახალი ფუნქციონალის დამატება და უფრო მეტი სიმარტივის მინიჭება ჩვენი მომხმარებლებისთვის და დამატებით რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რასაც გეგმავთ, ეს არის მობაილ ბანკის აპლიკაცია იურიდიული პირებისთვის, მეწარმეებისთვის, რაც მათ უფრო მოქნილს გახდის და ინტერნეტ ბანკის და ზოგადად ბანკთან ურთიერთობას უფრო გაამართლებს, უფრო მობილურს გახდის და შეეძლებათ მობაილ ბანკიდან აწარმოოთ. ანუ მაგალითი რომ განვიხილოთ, ეხლა მე ვარ თქვათ მცირე საშუალო მეწარმე, რომელიღაც კომპანიის წარმომადგენელი, რა სახის ოპერაციების შესრულება შემეძლება მობაილ ბანკინგით? მობაილ ბანკინგით მეწარმე შეიძლება აბსოლუტურად ყველა ის ოპერაცია აწარმოოს, რასაც გააკეთებს დღეს ინტერნეტ ბანკის მეშვეობით. ეს არის განაცხადის გაკეთება და შესაბამისად უკვე მიღებული პასუხი თქვა გამოყენება იმ შესაძლებლობის, რომელიც ბანკთან ურთიერთობისას შეიძლება დადგეს. ოღონდ ეს უნდა იყოს უკვე არსებული კლიენტი, ხო, როგორც მივხვდი, რომელსაც აქვს გარკვეულწილად. განაცხადის მიღება ასევე შეგვეძლება როგორც ონლაინ არა კლიენტებისგან, ასევე კლიენტებისგან, მაგრამ თვითონ მობილურის დანიშნულება უფრო მარტივად დღევანდელ ცხოვრებაში, მაგალითად ინვოისის ატვირთვა რო ჭირდება დასკანირების ნაცვლად გადაუღებს სურათს და პირდაპირ ესე მიაბამ გადახდეს. ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხშირად არის, რომ კომპანიების ხელმძღვანელები ან ვინც არიან, თქვა საბოლოო დამდასტურებელი პირები, თქვა შეიძლება ოფისში არიჯდნენ რაღაც შეხვედრაზე იყვნენ და ასე შემდეგ და შეძლებენ, რომ მობილური აპლიკაციის მეშვეობით შემოსული დავალებების ჯგუფურად ან სათითაოდ არჩევითად დადასტურებას, რომ თავიანთი პროცესი არ შეაჩერო ნამდვილად. როგორც კიდევ ახსენა, გადარიცხვასაც გააკეთებენ იქიდან ყველაფერს. ანუ აქ თავი სირთულე ის არის, რომ ცოტა ძნელად არის წარმოსადგენი, რომ აი ბუღალტერი ან ვინმე, ასე რომ თქვა ფინანსური მენეჯერი ან ასე შემდეგ თანამშრომელი, როგორ შეძლებს მობილურიდან თქვა ამ საქმის გაკეთებას, მაგრამ ჩვენი ამოცანაც ეს არის, რომ ეს უნდა გახდეს შესაძლებელი. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება არ იყოს ყოველდღიური, იმიტომ რომ ყველა მაინც შეჩვეული ვართ, რომ ეს ფუთან ვიმუშაოთ, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში სრული ფუნქციონალი გვექნება ჩადებული ამ ყველაფერში. და დარწმუნებული ვარ, მუდმივად განახილების რეჟიმში კიდევ უფრო მეტი მომხმარებელი გაერკვევა მარტივად ამ სიახლეებთან. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციისათვის და რა თქმა უნდა სიახლისათვის, რომელიც დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრს გამოადგება. სტუდიაში აკას ანიკიძეს, ტერაბანკის პროდუქტების განყოფილების უფროს და კონსტანტინე მარკაცარიას, მცირე და საშუალო ბიზნესის მართვის განყოფილების უფროს მასპინძლობდით და ვსაუბრობდით ტერაბანკის განახლებულ ინტერნეტ ბანკზე, რომელიც ბევრ მოქნილობასთან ერთად სისწრაფეს, დროის დაზოგვის და დაზღვევის მაღალ სტანდარტს უზრუნველყოფს ტერაბანკის კლიენტებისათვის. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. საბავშვო ბაღების საკვები პროდუქტებით მომარაგებელმა კომპანია ნილმა მერის მიერ ხელშეკრულების შეწყვეტის შემდეგ 1,200,000 ლარით იზარალა.
საქართველოში სასტუმროების ფასების ინდექსი აპრილში მარტთან შედარებით 2.2%-ით არის გაზრდილი. სამეგრელოში კენკროვანი კულტურების გაშენება 100%-ით დაფინანსდება. ბიზნესი ახლავებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში ეკონომიკის სამინისტრო ფილარმონიის მენეჯმენტთან მოლაპარაკებებს ისევ აგრძელებს, ნათია თურნავა აცხადებს, რომ საკითხი კომპლექსურია და მუშაობა მიმდინარეობს. თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზი 49 წლიანი მართვის უფლებით კომპანია International Events ჯერ კიდევ 2007 წელს გადაეცა. ფილარმონიას სახელმწიფოს 3,5 მილიონი ლარის დავალიანება აქვს. კომპანიის მენეჯმენტი დავალიანების განაწილებას ითხოვს. ამავდროულად ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი თბილისის საკონცერტო დარბაზში დაბრუნების თხოვნით პრემიერ-მინისტრს მიმართავს. Დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტში სახელმწიფო საწარმოების მართვის ეფექტიანობაზე თემატური მოკვლევა დაიწყება. პარლამენტის წევრმა ნინო წილოსანმა განაცხადა, რომ ეს მოკვლევა მიზნად სახელმწიფო საწარმოებთან დაკავშირებით სახელმწიფო პოლიტიკას განსაზღვრავს. მოკვლევის შედეგად კი მოხდება მათი გარკვეული კატეგორიზაცია და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტების სახელმწიფო მართვაში დატოვება. მოკვლევის შედეგად გაირკვევა არსებობს თუ არა ამ საწარმოებში კორპორაციული მართვის სტანდარტები, რამდენად ანგარიშვალდებულები და გამჭვირვალეები არიან ისინი, როგორც წილოს ამბობს, საბოლოო ჯამში თემატური მოკვლევა მიზნად ისახავს სახელმწიფო საწარმოებში მართვის ეფექტიანობის ამაღლების კუთხით მათი მომგებიანობის გაზრდას, რაც გულისხმობს იქ დასაქმებული თითოეული ადამიანის, როგორც სოციალური, ასევე სამუშაო პირობების გაუმჯობესებას. დავით საგანელიძე მის საქმიანობას საპარტნიორო ფონდში დადებითად აფასებს. მან გუშინ გიორგი ქობულიას პარლამენტში გაკეთებული განცხადების შემდეგ დეპუტატების მოთხოვნის შემდეგ მივიდა. მათ შორის არც ყოფილი მინისტრის მიმართ პრეტენზიები დაუშურებია დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტზე სიტყვით გამოსვლისას კი მოიყვანა მაგალითები იმასთან დაკავშირებით, როგორ აჭიანურებდა ყოფილი მინისტრის სხვადასხვა პროექტებზე ხელმოწერას და ხშირად ეს თვეობით გრძელდებოდა. შესაბამისად დაისვა კითხვა დავით საგანელიძესთან, რა იყო ამის მიზეზი. მინისტრის უპასუხისმგებლობა თუ გულგრილობა თუ ის რომ ქობულია არ მიიჩნევდა ფონდის პროექტებს მომგებიანად ან საინტერესოდ და ამიტომ არ აწერდა ხელს. კონკრეტული პასუხისაგან დავით საგანელიძე თავის არიდებას ცდილობდა და ამას იმით ხსნიდა, რომ ყოფილ მინისტრზე თან ოჯახის შიდა საქმეებზე საჯაროდ საუბარი არ სურდა. ასული ადამიანებთან საუბარს მიკროფონებით არ ვსაუბრობ. მე ერთადერთს გეტყვით მხოლოდ რომ დავთქვი, რომ ძალიან ბევრი პროექტი შეფერხებული იყო, იმიტომ რომ ხელმოწერა ბორდის ყველაზე წამყვანი სამინისტროსი არ არსებობდა თვეების განმავლობაში და შემდგომ მან ეს თქვა მიზეზი რომ რა არის და არ უნდა კეთდებოდეს ასე, ამიტომ პასუხი გავეცი და შესაბამისად არ ვიცი, მას გითხეთ, მე ნამდვილად მიზეზი რო ყოფილიყო ის რომ არ არის პროექტი, მაშინ საბოლოო ჯამში ახლა არ მოაწერდა რამდენიმე თვის მერე და თუ ხელს აწერ უამრავ დოკუმენტს მე ერთად ერთ დღეს ესე იგი დოკუმენტი სწორია, უბრალოდ პასუხისმგებლო იყო. მე პარლამენტში ისევ ამბობ, თქვენ მოდი ასე ვთქვათ. მე ასე ვთქვათ, მე პირველი შიდა სამზარეულოში ოჯახში რაც ხდება, მე ამაზე ვსაუბრობ ყოველთვის ოჯახში და შიდა სამზარეულოში გარეთ არ გამომან. დავით საგანელიძე ღიად ამბობს, რომ მას არ უნდა ფონდის მფლობელობაში იყოს ის კომპანიები, რომელსაც ფონდი არ მართავს, რადგან გამომდინარე იქედან, რომ ფონდის დაფინანსების მთავარი წყარო არის შვილობილი კომპანიებიდან გაცემული დივიდენდები და ფონდმა არ იცის, რომელი კომპანიისგან რა თანხას მიიღებს წლის ბოლოს, უჭირს თავად ფონდის საქმიანობის დაგეგმვა. ამიტომ საგანელიძეს აქვს იმედი, რომ ფონდის რეფორმირებას მსვლელობა მიეცემა. მისივე პასუხებიდან იყო ასევე შთაბეჭდილება, რომ საგანელიძეს პრემიერის მხარდაჭერა აქვს და სავარაუდოდ მთავრობა პარლამენტში ფონდის რეფორმირების დოკუმენტს უახლოეს მომავალში წარადგენს, რომლის დეტალებზეც საუბარი გუშინ თავად ფონდის ხელმძღვანელმა არ ისურვა. პირველ რიგში მხარს ამ პროექტთან დაკავშირებით, რომ რეფორმირება სჭირდება ნამდვილად და რომ ფონდს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი საქართველოს ეკონომიკის აღორძინების და განვითარების საკითხში მიიღოს, ამ პროექტში ჩვენ პრემიერ-მინისტრი პირველ რიგში გვიჭერს ხელს. როდის ესაუბრეთ? რამოდენიმე დღის წინაც იმიტომ რომ ეს ერთხელ ყოფილა ის შეხვედრა ჩვენ ამ დოკუმენტზე, რომელიც მე თქვენ გითხარით, რომ ორი ტიპის დოკუმენტია წარმოდგენილი, რომელზეც კიდევ დახვეწა მიდის სამინისტროებთან, ეს დოკუმენტი პრემიერის ეკონომიკური გუნდის გარეშე, რა თქმა უნდა, არ მომზადებულა, ასევე ვინც ყველა ჩართულია ამაში და თავრობის განწყობას ხედავ, დიდი მადლობა მინდა მათ.
ფონდის კონსოლიდირებული ფინანსური ანგარიშგების თანახმად 2017 წელს 400 მილიონ ლარზე მეტი ზარალი ჰქონდა ფონდს და ამაში შედის შვილობილი კომპანიები საქართველოს რკინიგზის და საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ზარალი. დავით საგანელიძე აღნიშნავს, რომ ამად გარეშე ფონდის ჯამური მოგება იყო 193 მილიონამდე. 2018 წლის ანგარიში ფონდს ჯერ არ გამოუქვეყნებია, მაგრამ საგანელიძეს მიაჩნია, რომ ჯამურად გასული წელი ზარალიანი იყო ფონდისთვის, თუმცა ის მაინც თვლის, რომ თავად ფონდის პროექტები მომგებიანია და საკუთარ საქმიანობას პოზიტიურადაც აფასებს. ჯამურ ზარალს კი ის ხსნის სწორედ ფონდის კვაზი სტრუქტურით და გაუმართავი მექანიზმებით. ისევ ამ დავით საგანელიძე ხალბატონო თელარა მე მგონი მიცნობთ კარგად და ვერასოდეს ვერ ვიტყვით რომ მე რამეზე ვიყავი ჩუმად 2015 წელს როცა ჯერ კიდევ პარლამენტში ვიყავი მაშინ ვამბობდი რომ ასეთი ტიპის სტრუქტურების რეორგანიზაცია საჭირო რაც შეიქმნა თავის დროზე ძველი ხელისუფლების დროს მიხეილ სააკაშვილის დროს სულ სხვა მიზნებით შექმნილი სტრუქტურა რა თქმა უნდა შეცვლილიყო და უნდა შეიცვალოს იმიტომ რომ მას სხვა მიზნები და ამოცანები ჰქონდა სულ სხვაგან წასული და დღეს იმ მიზნებს და ამოცანებს რასაც ფონდი ასრულებს ანუ ქვეყნის ეკონომიკის გაჯანსაღებას იმ სტრუქტურით ვერ ასრულებს ამიტომ ამაზე ჩუმად არ ყოფილი ვარ და არც ვარ და ვერც რა მნიშვნელობა აქვს ეხლა შეიძლება ასეთი მნიშვნელოვანი თემებისთვის 4 წელი შეიძლება ძალიან პატარა დრო იყოს მე მიმაჩნია რომ დიდი დროა სამწუხაროდ წინა მთავრობის დროსაც ვერ მივახციე ამას იმიტომ რომ შემოტანილი იყო KFS დოკუმენტი პარლამენტში შემოვიდა და მე იგივე პარლამენტმა გაიწვია უკან და ეხლა მკითხეთ პარლამენტს მაშინ რატომ გაიწვიეს უკან ასე ვერ დამეწმუნდა პრემიერმა ჩემზე კარგად დაინახა ამ რეფორმის მიზანშეწონება უკეთესი და დიდი პროექტი მიმაჩნია, რომ საქართველოში არ არის. ეს უკვე საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის დავით საგანელიძის რაჭაში ქართული ღვთისღორის სანაჩვენო ფერმის მოწყობაზე თემის კომენტარების გაკეთებული განცხადება. უკეთესი პროექტი არ არსებობს, რომელიც არის ქართული ჯიშის გადარჩენისათვის, ეს მაღალმთიანი რეგიონებისათვის უკეთესი საშუალებაა. ამასთან პროექტის უკან ყველაზე სახელგანთქმული კომპანია იბერიკო დგას, აღნიშნავს საგანელიძე და ამბობს, რომ ამაყობს ამ პროექტით. ამავე დროს მას ძალიან დიდ პრობლემად მიაჩნია ის, რომ საქართველოს თავისი თევზის წარმოება არ აქვს. აბსურდია, რომ საქართველოს ზღვის ქვეყანაა და ჩვენ თევზის წარმოება ფაქტობრივად არ გვაქვს. თითქმის 80% უმეტი არა, თევზი იმპორტით შემოდის, აღნიშნავს საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი პარლამენტში ფონდის საქმიანობის წარდგენისას და ამბობს, რომ სიტუაციიდან გამოსავალი დროულად უნდა მოიძებნოს. როდესაც ამდენი მდინარე და ამდენი ზღვა გვაქვს, ეს ჩვენი ეკონომიკის ძალიან დიდი ჩავარდნა. მაშინ, როდესაც ჩვენ მეზობელ ქვეყანას სომხეთს ექსპორტზე თევზის წარმოება ეკონომიკაში მეორე ადგილზე აქვს და მას ერთი დბა აქვს, ამბობს საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი. შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის სამინისტრო საქართველოს ფერმერთა ასოციაციასთან Land Lakes International Development-თან და მიჩიგანის სახელმწიფო უნივერსიტეტთან პარტნიორობით ახალ პროექტს იწყებს, რომელიც ხელს ფერმერებს შეუწყობს გააუმჯობესონ სურსათის უვნებლობის სტანდარტები და ხარისხი. Land Lakes International Development-ი კი საქართველოს ფერმერთა ასოციაციას, მიჩიგანის სახელმწიფო უნივერსიტეტი და შტატების სოფლის მეურნეობის სამინისტრო ქვეყანაში 5 წლიანი პროექტის ინვესტირება უვნებელ და ხარისხიან მესაქონლეობაში დაწყებასთან დაკავშირებით დღეს უფრო მეც განაცხადებენ. 2019 წლის aprilში ქვეყანაში სამვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა 123 ლარი შეადგინა, ხოლო 4 ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასი 215 ლარია. როგორც PMCG-ის კვლევაში აღნიშნული, საოჯახო ტიპის სასტუმროების საშუალო ფასი აპრილში 70 ლარი იყო. 5 ვარსკვლავიან სასტუმროთა საშუალო ფასმა კი 484 ლარი დააფიქსირა. თბილისში ამ ტიპის სასტუმროებში სტანდარტული 2 ადგილიანი ნომრის საშუალო ფასმა 525 ლარი შეადგინა, აჭარაში 473, სამცხე-ჯავახეთში კი 368 ლარი და კახეთში 367 ლარი. საქართველოში სასტუმროების ფასების ინდექსი 2019 წლის აპრილში მარტთან შედარებით 2.2% არის გაზრდილი, მათ შორის 3, 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი 0.5%-ით გაიზარდა, ხოლო საოჯახო ტიპის სასტუმროების ფასები 5%-იან ზრდას აფიქსირებს. აპრილში 2018 წლის აპრილთან შედარებით კლება იყო 1.8%-ით, მათ შორის 3, 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი თითქმის 3%-ით შემცირდა, ხოლო საოჯახო ტიპის სასტუმროების ფასები 1.9%-ით გაიზარდა.
დაგითვლია თუ არა რა გიჯდება საქართველოში საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა ერთი თვის განმავლობაში. ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად სახლიდან სამსახურში და პირიქით ან თუნდაც სხვა მიმართულებით სამოძრაოდ საზოგადოებრივ ტრანსპორტს ირჩევენ, შემოსავლის გარკვეულ ნაწილს სწორედ ამ მიმართულებით ხარჯავენ. ეს დამოკიდებულია იმაზე, მეტრო ავტობუსით მგზავრობ თუ მაგალითად სამარშრუტო ტაქსით. სწორედ ეს ხარჯი დაითვალა მარიამ ადამიანს და შეადარა მსოფლიოს სხვა ქვეყნების მაჩვენებლებს. მოდით დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. საქართველოში მეტროთ მგზავრობა 50 თეთრი ღირს. შესაბამისად, შაბათ-კვირის გამოკლებით მგზავრებს გადაადგილება თვიურად 22 ლარი უჯდებათ. გარდა ამისა, უნდა აღინიშნოს ისიც, რომ აღნიშნული ტრანსპორტით მგზავრობა 9 საათის განმავლობაში მოსახლეობას უფასოდ შეუძლია. ანალოგიურია ხარჯი ავტობუსის შემთხვევაში, თუმცა ეს არ ეხება არც სკოლის მოსწავლეებს და ბავშვებს, რომლებიც უფასოდ მგზავრობენ და არც სტუდენტებს და პენსიონერებს, რომლებზეც გარკვეული შეღავათები მოქმედებს. ეს ეხება ადამიანებს, რომლებიც პლასტიკური ბარათებით მოძრაობენ და მათ არ ეხებათ არანაირი შეღავათები. რაც ეხება სამარშრუტო ტაქსებს, მისი ღირებულება 80 თეთრია, ხოლო თუ კი ორი გზის ღირებულებას ვითვლით, უნდა გავითვალისწინოთ, რომ უკან დასაბრუნებელი გზის ფასი 65 თეთრია, შესაბამისად მგზავრებს სამარშრუტო ტაქსში მგზავრობის ღირებულება თვეში 31 ლარი და 90 თეთრი უჯდება. ასეთია საქართველოს სტატისტიკა. მოდით ახლა გადავხედოთ უკვე მსოფლიოს. Deutsche Bank-ის ექსპერტებმა იმ ქალაქების სიაში ადგინეს, სადაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი მთელს მსოფლიოში ყველაზე ძვირია. საანგარიშო პერიოდად ერთი თვე აიღეს შაბათ-კვირის გამოკლებით და დაითვალეს ყოველდღიურად ორი გზის ღირებულება. შედეგად გამოიკვეთა, რომ ყველაზე ძვირი საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა ლონდონშია, სადაც ბილეთის თვიური ღირებულება $179. ქალაქის სიმბოლო წითელი ორსართულიანი ავტობუსები დაახლოებით 700 მარშრუტზე მოძრაობენ, ხოლო მეტროპოლიტენი 11 ხაზზე მუშაობს, რომლის სიგრძე ჯამში 402 კილომეტრია და 270 სადგურს აერთიანებს. სიძვირის მაჩვენებლით ლონდონს ოდნავ ჩამოუვარდება დუბლინი, სადაც თვიური გაანგარიშებით ერთი მგზავრის ღირებულება $128 გამოვიდა. სამეულში მოხდა ოკლენდით, სადაც მგზავრობა თვეში $125 ჯდება. ქალაქში სატრანსპორტო ქსელის რეორგანიზაცია გასულ წელს დასრულდა, რომლის შედეგადაც მარშრუტების რაოდენობა და სიხშირე გაიზარდა. ყველაზე ძვირი საზოგადოებრივი ტრანსპორტის მქონე ქალაქების ათეულში მოხდა ტოკიოც, სადაც მოსახლეობის ხარჯი გადასაადგილებლად თვეში $123 უტოლდება. ხუთაულშია ნიუ-იორკი, სადაც საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა მოსახლეობას $121 უჯდება. ქალაქში ძირითადი და საუკეთესო საშუალებად გადასაადგილებლად მეტრო ითვლება, რომელსაც ყოველდღიურად მილიონობით ადამიანი გადაჰყავს. საშუალოდ $120 უჯდებათ მგზავრობა ადამიანებს სიდნეიში. უნდა აღინიშნოს, რომ აქ ისტორიაში პირველად მეტროპოლიტენი შენდება ერთი ღაზითა და 13 სადგურით. მისი გახსნა კი 2019 წლის მეორე კვარტალშია დაგეგმილი. მეშვიდე პოზიციაზეა ველინგტონი $113 ღირებულების თვიური ხარჯით. მას მოსდევს ტორონტო, სადაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოიცავს მეტროს, ავტობუსებსა და ტრამვაის. მათი საშუალო ხარჯი კი $107 ყოველთვიურად. ყველაზე ძვირი საზოგადოებრივი ტრანსპორტის მქონე ქალაქების ბოლო ორ პოზიციას ჩიკაგო და მელბურნი ინაწილებენ საშუალო ხარჯით $107 და $102. მიერ დათვლილი საქართველოს საზოგადოებრივი ტრანსპორტის ხარჯი 22-დან 32 ლარამდე მერყეობს. დღევანდელი გაანგარიშებით ეს მაჩვენებელი 8-დან $12-მდეა. შესაბამისად, ამ მაჩვენებლით ყველაზე ძვირად ღირებულებს შორის თუ არა ყველაზე იაფი სატრანსპორტო ქსელის მქონე ქალაქების რეიტინგში იმედი მაქვს, ადგილი გვაქვს გარანტირებული. აქ შემოსავლების დასაცვლელია და რა თქმა უნდა თანაფარდობა უფრო საინტერესო იქნება. მადლობა მარიამ ადამიანს, რომელმაც კიდევ ერთ სიუჟეტზე და თემაზე იშრომა. თბილისში ულტრათანამედროვე მრავალპროფილური გერმანული ჰოსპიტალი ოფიციალურად გაიხსნა. კლინიკის მიზანია გერმანული სტანდარტით უმკურნალოს ადგილზე ქართულ პაციენტებს შეემციროს იმ პაციენტების ნაკადი, რომლებიც მიდიან სამკურნალო საზღვარგარეთ და გაუწიოს მათ ანალოგიური ხარისხის სამედიცინო მომსახურება თბილისში, ბევრად დაბალ ფასში ქართულ და გერმანელ ექიმებთან ერთად. რაც მოიცავს გერმანული სტანდარტების მქონე ჰოსპიტალი, როგორია გერმანელი ექიმების ჩართულობა მასში და რაც გეგმავენ სამომავლოდ გახსნის ცერემონიალს. სწორედ მარიამ ადამიანს ეწრებოდა და დეტალები ახლა შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ.
გერმანიაში მკურნალობისა და უმაღლესი ხარისხის გერმანული მედიცინის მიღწევებით სარგებლობის სურვილით საქართველოდან გერმანიაში ყოველწლიურად პაციენტთა დიდი ნაკადი გადის. მიზანი კი ყველა შემთხვევაში საერთოა და გულისხმობს უმაღლესი ხარისხის მედიცინისა და მაღალკვალიფიციური ექიმების დახმარებით სრულ გამოჯანმრთელება რეაბილიტაციას. თუმცა დღეიდან ამ მიზნით ქვეყნის დატოვება აღარ იქნება აუცილებელი, რადგან თბილისში ულტრათანამედროვე მრავალპროფილური გერმანული ჰოსპიტალი გაიხსნა, სადაც შემუშავებულია გერმანული სტანდარტებით მკურნალობის მეთოდები. დაცულია სამედიცინო მომსახურების გერმანული ხარისხი და შეთავაზებულია პაციენტებისათვის დაბალი ფასები. ამიტომაც გარდა ხარისხიანი მკურნალობისა ჰოსპიტალი პარალელურად შეამცირებს იმ პაციენტების ნაკადსაც, რომლებიც სამკურნალოდ საზღვარგარეთ გადიან. მთავარი გამორჩეული რაც ამ კლინიკას ახასიათებს, იქნება სამედიცინო საბჭო, რომლის შემადგენლობაში იქნებიან წარმოდგენილი მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტის დეკანი და ორი ამ საუნივერსიტეტო კლინიკის ინსტიტუტის დირექტორი. ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ არა მარტო სამედიცინო სერვისების დანერგვის სფეროში აქტიურად ვითანამშრომლობთ მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან საუნივერსიტეტო კლინიკასთან, არამედ ეს თანამშრომლობა მოიცავს როგორც საუნივერსიტეტო მენეჯმენტის სფეროს, ასევე თვითონ სპეციალისტების მომზადების, გადამზადების სფეროში აქტიურ პარტნიორობას მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტის კლინიკასთან. კლინიკაში ფუნქციონირებს გადაუდებელი მიღება როგორც ბავშვთა, ისე მოზრდილთა. ფუნქციონირებს ლაბორატორია, დიაგნოსტიკური ცენტრი, ამბულატორიული მიღება. დეპარტამენტებიდან კარდიოლოგია, სომატური მედიცინა, ნევროლოგია, ჰემატოლოგიის და ონკოლოგიის დეპარტამენტები, ბავშვთა ქირურგია, პედიატრია, მოზრდილთა ქირურგია, რა თქმა უნდა, ბავშვთა და მოზრდილთა რეანიმაციები. აი ამ მომსახურებას მიიღებენ პაციენტები საქართველოში გერმანული სტანდარტებით. კლინიკა არის გათვლილი 120 საწოლზე. ჩართულია საყოველთაო დაზღვევის პროგრამაში და პირველი რიგის პროვაიდერია მთელი რიგი სადაზღვევო კომპანიების. ჰოსპიტალი განთავსებულია თბილისის ცენტრალურ ნაწილში, მტკვრის მარცხენა სანაპიროზე, რაც მაქსიმალურად აადვილებს გადაუდებელი შემთხვევების დროს კლინიკამდე მისვლას. დაწესებულება 8 სართულიანია, გათვლილია 120 საწოლზე და სამედიცინო დახმარებას გაუწევს სრული სპექტრით, როგორც ზრდასრულებს, ასევე მპადარებს. მკურნალობის პროცესებში კი ქართველ ექიმებთან ერთად გერმანელი ექიმებიც იღებენ მონაწილეობას. ამიტომაც პაციენტები ქვეყნისა და ოჯახის წევრების დატოვების გარეშე იღებენ იმ ხარისხსა და ჯანმრთელობის მდგომარეობას, რასაც გერმანიაში წასვლის შემთხვევაში მიიღებდნენ. გერმანული ჰოსპიტალი თბილისში. ეს არის ძალიან კარგი პროექტი საუკეთესო ინფრასტრუქტურითა და კვალიფიციური გუნდით. ჩვენ ძალიან ხშირად ვითანამშრომლებთ ერთმანეთთან, გავცვლით ინფორმაციებს, გამოცდილებასა და შევინარჩუნებთ მაღალი სტანდარტის მედიცინას, ზუსტად ისეც, როგორიც გერმანიაშია. თანამედროვე მეთოდების გამოყენებითა და ადგილობრივი და საერთაშორისო სპეციალისტების დახმარებით ადამიანები ქვეყნის დატოვების გარეშე მიიღებენ საუკეთესო ხარისხის მომსახურებასა და რა თქმა უნდა ჯანმრთელობას. კლინიკა პაციენტებით უკვე დაიტვირთა. აქ ექიმები ყოველდღიურ მიზნად პაციენტების გამოჯანმრთელებას ისახავენ. სამომავლოდ კი დაგეგმილია გახდეს სამხრეთ კავკასიაში საუკეთესო რეგიონალური ჰოსპიტალი და მოემსახუროს აზერბაიჯანისა და სომხეთის მოქალაქეებსაც. ეთია გამორჩეული და განსაკუთრებული, რა სანდოების ხარისხი შეიძლება გქონდეს და რას თავაზობენ მოხმარებლებს გერმანულ ჰოსპიტალში. ამ დეტალებში კიდევ უფრო მეტად ნიკა მენთეშაშვილი, გერმანული ჰოსპიტალის გენერალური დირექტორი და გოჩე ცინცაძე სამეთო საბჭოს თავმჯდომარე გაგვარკვევენ, რომლებიც სტუდიაში შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო ნიკა, მოდი დავიწყოთ თქვენგან. რა პროფილის არის ეს ჰოსპიტალი, რა მიმართულებებს ფარავს და რატომ გადაწყვეტეთ, რომ საქართველოში ყოფილიყო გერმანიასთან კავშირში მყოფი ჰოსპიტალი. რატომ აირჩა გერმანია მაინც და მაინც? დილა მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, მივესალმებით ტელემაყურებელს. ორი სიტყვით მოგახსენებთ ჩვენ ჰოსპიტალზე. პირველ რიგში რატომ გერმანული? ალბათ მოგახსენებთ, რომ საქართველოს მოქალაქეები ძალიან ხშირად მიდიან საზღვარგარეთ და იქ იღებენ მკურნალობას და იქ იღებენ მომსახურებას. იდეა ამისი სწორედ ეს იყო, ამიტომ აშენდა ეს ჰოსპიტალი, ამიტომ გაკეთდა, რომ ანალოგური მომსახურება ჩვენმა მოქალაქეებმა მიიღონ აქ ადგილზე საქართველოში. რაც შეეხება კლინიკას, ალბათ უფრო კლინიკის სამეცნიერო საბჭოზე ბატონი გოჩა ისაუბრებს, მე უბრალოდ კლინიკის სტრუქტურას შევეხები. კლინიკაში ფუნქციონირებს გადაუდებელი მიღება როგორც მოზრდილთა, ასევე ბავშვთა. ფუნქციონირებს 24 საათიანი კლინიკური ლაბორატორია, დიაგნოსტიკური ცენტრი, ამბულატორიული მიღება, ონკოლოგიის და ჰემატოლოგიის დეპარტამენტი, პედიატრიული
ბავშვთა ქირურგია, მოზრდილთა ქირურგია, ტრავმატოლოგია და ორთოპედიის დეპარტამენტები. Რა თქმა უნდა, ფუნქციონირებს ბავშვთა და მოზრდილთა რეანიმაცია და საოპერაციო ბლოკი. კლინიკა პირველი რიგის პროვაიდერია მთელი რიგი სადაზღვევო კომპანიების. ალბათ მოგეხსენებათ, როდესაც სადაზღვევო კომპანიაში დაზღვეული ადამიანი და მიდის კლინიკაში და იქ ის ვერ იღებს იმ მომსახურებას, ეს პირდაპირ აისახება, პირდაპირ პროპორციულად აისახება ეს როგორც კლინიკის რეიტინგზე, ასევე სადაზღვევო კომპანიის რეიტინგზეც. იმიტომ რომ ადამიანს უნდა მაღალი ხარისხის მომსახურება. ამიტომ ჩვენ ძალიან გათავისებული გვაქვს ეს ფაქტორი, რომ ჩვენ მხოლოდ ჩვენ თავთან არა ვართ პასუხისმგებელი და ვართ იმ სადაზღვევო კომპანიებთანაც. რა უზრუნველყოფს ამ მაღალ ხარისხს? თქვენ გერმანია ახსენეთ და გერმანიაში ხშირად მიდიან ხოლმე და არა მხოლოდ გერმანიაში ქართველები იმისათვის რომ ესა თუ ის დასკვნა გადაამოწმონ. გარდა ვთქვათ პროფესიული კადრებისა, რომელიც ამ კლინიკაში თუ სხვა კლინიკებში არსებენ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ლაბორატორიების თანამედროვეობა. ყველა იმ რაღაც ქიმიური თუ ასე შემდეგ ყველა მონაცემის მუდმივად განახლება და შემდეგ რაც სჭირდება საავადმყოფოს რომ ყველა ანალიზი, ყველა ვთქვათ ტექნიკური აღჭურვა რომელიც საავადმყოფოში უნდა იყოს უახლესი და იყოს ბევრი საკითხის გარანტორი. თქვენ შემთხვევაში რამდენად არის ვთქვათ ეს ნაწილი გათვალისწინებული, ანუ არის თუ არა მათ შორის გერმანულ კლინიკებთან კავშირი იგივე ლაბორატორიების და სხვა დანარჩენი სადიაგნოსტიკო აპარატურის. რა თქმა უნდა, მოგახსენებთ მასეც, ესე იგი, პირველ რიგში ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ მაღალი სტანდარტი. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანს ჩვენ ვეუბნებით, რომ თქვენი ანალიზი, თქვენი პასუხი უნდა გაიგზავნოს გერმანიაში და ჩვენ უნდა უზრუნველყოთ, რომ უმოკლეს ვადაში მიიღოს ამომწურავი პასუხები. რა თქმა უნდა, ლაბორატორიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, იმ დიაგნოსტიკურ ცენტრს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და იმ ტელემედიცინის განვითარებას, რასაც ქვია, თქვა, ჩვენი და გერმანელი კოლეგების ერთობლივი კონსულტაცია უზრუნველყოფს იმას, რომ პაციენტმა მიიღოს მაღალი ხარისხის მომსახურება ჩვენთან კლინიკაში. გასაგებია, სტრუქტურაზე უნდა ვისაუბროთ ახლა ბატონ გოჩა. რა სტრუქტურაზე არის, რატომ არის განსაკუთრებული და რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად საბჭოსი და შესაბამისად მთლიანი კლინიკის სტრუქტურა, რას განსაზღვრავს ეს და თქვენ შემთხვევაში რასთან გვაქვს ადგილი? მოგესალმებით ყველას. თავისთავად ჩვენი კლინიკის სტრუქტურა განსხვავებულია სტანდარტულად კლინიკებისგან, იმიტომ რომ მართვით სისტემა არის სხვანაირი, არის სამეცნიერო საბჭო, რომელიც დაკომპლექტებულია გერმანელი პროფესორებისგან, რომლებიც წვიტავენ კლინიკის სამეცნიერო მიმართულებებს, აკონტროლებენ მუშაობის ხარისხს და სრული პასუხისმგებლობა აქვს აღებული აი ამ სფეროზე. ანუ რეალურად კლინიკაში რა სამკურნალო პროცესის მიდის, მხოლოდ მათი მეთვალყურეობით ხდება, როგორც ადგილზე ჩამოსვლებით, ასევე დისტანციურად. გარდა ამისა, თვითონ თქვენ წეგანს სწორად ახსენეთ ლაბორატორიული კვლევების და სხვა დიაგნოსტიკური კვლევების მნიშვნელობა, იმიტომ რომ კლინიკაში ჩვენ გვაქვს საშუალება ნებისმიერი ტიპის ანალიზი, რომელიც იგივე საქართველოში ძალიან კარგად ვაკეთებთ, გადავამოწმოთ დაუყოვნებლივ გერმანიაში. ამისათვის ჩვენ თანამშრომლობთ ერთ-ერთ ყველაზე დიდ და წამყვან გერმანულ ლაბორატორიების ქსელთან სილაბთან, რომელიც ევროპაში ერთ-ერთი პირველია. გარდა ამისა, იგივე თქვა, როდესაც ადამიანი გაიგეთებს კომპიუტერულ ტომოგრაფიას. ჩვენ მომენტალურად სისტემაში ვართ ჩართული გერმანულ კლინიკებთან, აი მიუნხენის საუნივერსიტეტო კლინიკების ქსელთან და ჩვენი პაციენტის სურათი გამოკვლევა ავტომატურად ვარდება მათ ბაზაში. ამსვე შეიძლება ჩვენი მოთხოვნის შესაბამისად, როგორც ქართველი კოლეგებთან, გერმანულმა კოლეგებმა ნახონ ადგილზე მიუნხენში სურათი დასკვნა დაწერონ და გამოგზავნონ ჩვენ პაციენტის ბუნალ ექიმს. ანუ ეს სისტემა იმდენად მობილურია 21 საუკუნესთვის შესადაგებული, რომ ძალიან მარტივია რთული გადაწყვეტილებების სწორად მიღება, დაგეგმვა პაციენტის მკურნალობის და კომფორტული პაციენტის ყოფნა, იმიტომ რომ პირველ რიგში დაავადება არის სტრესი, ძალიან მძიმე სტრესი. როდესაც პაციენტები მიდიან უცხოეთში, უმეტეს შემთხვევაში აქვს ძალიან მძიმე დაავადებები, თუ ეს დასკვნებია, აი ონკოლოგიური მძიმე დაავადებები, რომელთანაც რამდენიმე ფაქტორი მოქმედებს ამ პაციენტზე, რატომაც მიდის ის უცხოეთში. ერთი ნდობა არ აქვს ქართული ექიმების მიმართ სამწუხაროდ, მეორე ტექნოლოგიურ პროცესებში ფიქრობენ, რომ გერმანიაში უკეთესია. ჩვენ ეს ორივე კომპონენტი გავაერთიანეთ, გადმოვიტანეთ საქართველოში, იმიტომ რომ აი დღესაც პროფესორი წამყვანი ავსტრიელი პროფესორი პეშელი იღებს პაციენტებს ჩვენ კლინიკაში დღეს მიღება ჩვეულებრივად აქვს. გარდა იმისა, რომ დისტანციურად არის
არიან თქვათ იგივე თქვენი პარტნიორები ყველა ისტორიაზე წვდომით უზრუნველყოფილები დღეს საქართველოში ვინ არიან უშუალოდ ექიმები ვინც გერმანულ კლინიკას ემსახურებიან არის თუ არა მუდმივად იგივე ქართულ ექიმებთან ერთად წარმოდგენილი უცხოელი ექიმებიც დიახ მოგახსენებთ ყველა მიმართულებას ყავს თავისი კურატორი. სტრუქტურა ისეთია კლინიკის, რომ თქვათ ქირურგიული მიმართულებას თავისი კურატორი ყავს გერმანიაში. თქვათ პედიატრიული მიმართულებას თავისი კურატორი ყავს გერმანელი. ესეთი სისტემით დალაგებული მკურნალობის პრინციპი ითვალისწინებს იმას, რომ მუდმივად აქ ყოფნა ძალიან რთულია, იმიტომ რომ გერმანელი პროფესორების ანაზღაურება იცით ძალიან მაღალია და ჩვენი ბიუჯეტი ამ კუთხით რთულია პაციენტები ვერ შეძლებს ფიზიკურად გადახდას. ამიტომ ჩვენ დავნერგეთ ესეთი სისტემა, რომ გარკვეული პერიოდულობით სხვადასხვა მიმართულების სპეციალისტები ჩამოდიან თვეში ერთხელ ან ორ თვეში ერთხელ გააჩნია მის დაკავებულების ხარისხს და ქართველ ექიმებთან ერთად გადიან უშუალოდ ადგილზეც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროცესიც და გარდა ამისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ეს ქართველი ექიმებიც მიდიან გერმანიაში, არა მარტო გერმანელები ჩამოდიან, იმიტომ რომ ეს პროცესი პერმანენტულად მუდმივია. როგორ შერჩიეთ ქართველი ექიმები მისთვის, რომ დაგეკომპლექტებინათ კლინიკა? რანეთ მარტივი იყო ეს? არა, მარტივი ნამდვილად არ იყო, მოგახსენეთ მასეც, ნამდვილად არ იყო მარტივი, მაგრამ რაღაცა ნდობის ხარისხი იყო ის მომენტი, თქვა გერმანული ჰოსპიტალი, ახალი ტექნოლოგიები, თქვა პერსპექტივა იმისი, რომ თქვა თვითონ ექიმის განვითარდეს უფრო მეტი პაციენტი მიიღოს, უფრო მაღალ ტექნოლოგიურ კვლევები ჩაატაროს, ალბათ მაგან განაპირობა კიდე რომ დობა გამოვიცხადეს ჩვენ ექიმებად და წამოვიდა ჩვენთან კლინიკაში და დღესდღეობით მე ვიტყვი რომ ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი ყავს კლინიკაში. თქვენ გაქვთ ამბიცია და სურვილი, სრულად ჯანსაღიც, მათ შორის რომ ეს კლინიკა იყოს რეგიონში ცენტრი, რომელიც უმასპინძლებს და მიიღებს არა მხოლოდ ქართველ პაციენტებს, არამედ მეზობელი ქვეყნებიდანაც. როგორ გეგმავთ უახლოეს მომავალში განვითარებას, რა ტიპის თქვათ კამპანია დაგჭირდებათ ან საინფორმაციო უზრუნველყოფა იმისათვის, რომ მათ შორის სომხეთი იქნება აზერბაიჯანი თუ სხვა რომელიმე ქვეყანა, აქ მოიზიდოთ პაციენტები. მით უმეტეს ჩვენი მეზობელი არის თურქეთი, რომელიც სამედიცინო სფეროში მთელი მსოფლიოსათვის ერთ-ერთი მიზიდულობის ცენტრი არის. პირველ რიგში ჩვენი პირველადი შეხვედრები როცა დავიწყეთ ამ გერმანულ ხარისხთან მოლაპარაკებები, მათი აუცილებელი მოთხოვნა იყო, რომ ეს არ უნდა ყოფილიყო ლოკალური კლინიკა, ეს უნდა ყოფილიყო რეგიონალური ცენტრი, ეს თავიდანვე გასაზღვრული იყო კლინიკის პოლიტიკაში. ამიტომ თავიდანვე ისე დავგეგმეთ სტრუქტურები კლინიკაში, რომ შეძლოთ უცხოელი პაციენტების მიღება, თვითონ სისტემაც ისეთია, რომ იქ არის საერთაშორისო განყოფილება, რომელიც უცხოელებს იღებს, იქ არის სასტუმროს ტიპის ოთახები, რომ თანხლები პირები დარჩნენ და მომსახურების სხვადასხვა სეგმენტები უცხოელ ენაზე მოლაპარაკებები პერსონალი და ეს უკვე გათვალისწინებულია აუცილებლად და ამ სტრუქტურაზე ეწყობა მთელი ეს ჩვენი კლინიკა. გარდა ამისა, რაც ჩვენ გეგმაში გვაქვს და რაც მოლაპარაკებები მიმდინარეობს, ჩვენ წარმომადგენლობებს ხსნით იგივე სომხეთში და იგივე აზერბაიჯანში, სადაც იმ ადამიანების სურვილი, რომელთაც უნდათ კარგი ხარისხის მკურნალობა მიიღონ, არა გერმანიაში, არამედ საქართველოში, მაგრამ გერმანული სტანდარტით, უფრო გაუმარტივდებათ. ახლა თქვენ იცით, რომ თურქეთში ვერცერთი ვერ მიდის ტრანსპორტი თუ არ გადაფრინდა. გადაფრენა თქვა აზერბაიჯანის მოქალაქეებისთვის საკმაოდ რთულია მაინც. ჩვენთან შეუძლია დაждდნენ მანქანაში და ჩამოვიდნენ. უფრო ადვილია მათთვის ჩვენამდე მოღწევა ვიდრე თურქეთში. გარდა ამისა, ფასობრივი სეგმენტი ძალიან განსხვავებულია. თურქეთში იგივე ტიპის მკურნალობა რომ იყო, დაახლოებით 4-ჯერ 5-ჯერ მეტი უნდა გადაიხადონ და უკვე არჩევანი ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ გაკეთდება უკვე თბილისზე და არა თქვა იგივე სტამბოლზე ან ანკარაზე. ამიტომ ეს ნიუანსებიც გათვალისწინებული გვაქვს ჩვენ ამ ახალი კლინიკის სტრუქტურის და ყველაფრის მოწყობაში. როდესაც დაიტვირთება კლინიკა მაქსიმალურად დაახლოებით თქვენი ხედვა როგორი არის? ჩემი სადაც ალბათ ხა ზაფხულისა ცოტა პასიური თვეებია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სექტემბრის დასაწყისში უკვე კლინიკა სრულად დატვირთულდება. თუმცა დღეს უკვე კლინიკის დატვირთულობა დაახლოებით 50%-ია. წარმატებას გისურვებთ და რა თქმა უნდა გამოჯანმრთელებულ პაციენტებს უხვად მომავალში. დიდი მადლობა იმის რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნიკა მენთეშაშვილს გერმანული ჰოსპიტალის გენერალური დირექტორს და გოჩა ცინცაძეს სამართალყურო საბჭოს თავმჯდომარეს უმასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. წინ სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
მიდის ევროპარლამენტში ძალთა ბალანსი იცვლება უკრაინის ახალ პრეზიდენტს მის მხარდამჭერად მოაზრებული ბიზნესმენი იგორ კოლომოისკი დეფოლტის გამოცხადებას თავაზობს. დონალდ ტრამპი იაპონიას სტუმრობდა და ტრადიციულად უხვი გზავნილების ავტორმა პრეზიდენტმა გასული კვირები ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ შფოთის მიზეზად თქვა, რომ შტატების პრეზიდენტმა რომ ჩინური კომუნიკაციების ფირმის Huawei-ის საკითხი შესაძლოა შტატებს ჩინეთს შორის სავაჭრო შეთანხმების ნაწილი გახდეს. გარდამავალი იყო ნავთობის ბაზრის პოზიციებიც გასული კვირის განმავლობაში, მოლოდინები და პოლიტიკა, რომელმაც გავლენა იქონია მსოფლიო ბირჟებზე. გოგამელიქიძე გვერდება გალტენდაგარდის სათაო ოფისიდან უფრო მეტი დეტალით. ინდექსები ფაქტია, რომ პოზიტიურ ტრენდს დაუბრუნდნენ, მაგრამ რა ხდება სხვა დანარჩენ დეტალზე თავად მოგუყვება გოგა დილა მშვიდობისა. ფილმშტუბის ანა გამარჯობა მივესალმები ტელემაყურებელს. გასული ეს კვირა საკმაოდ შეიძლება თქვათ, რომ ინდექსები გუშინ თუ შეხედოთ მოტრიალდნენ, მაგრამ გასული 3 კვირა ისევ გვარნას აჩვენებენ. ანუ ჩვენ რო წელს შევხედოთ, პირველი კვარტალი და აპრილის თვე, ანუ 4 თვე ინდექსები იზრდებოდნენ, ხოლო მაისისთვის მანძილზე უკვე ინდექსები მესამე კვირა გასული კვირის ჩათვლით უკვე ვარნას აჩვენებენ. ამერიკული საფონდო ინდექსებს თუ შევხედავთ, სადღაც Dow Jones 0.7%-ით შემცირდა, წლის მანძილზე ისევ დასაჩვენებს 10%-მდე, ხოლო S&P 500 შემცირდა დაახლოებით 1.2%-ით და წლის მანძილზე დასაჩვენებს დაახლოებით 13%-მდე, ის დასინარჩუნებს და NASDAQ-ი ყველაზე მეტად შემცირდა ტექნოლოგიური კომპანიების ინდექსი 2.3%-ით და წლის მანძილზეც დააქვს დაახლოებით 15%-ზე ოდნავ მეტი. შენ სწორად აღნიშნე Huawei-სთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის ეს ტექნოლოგიური თვალსაზრისით ტექნოლოგიური კომპანიების თვალსაზრისით გარკვეული ცივი ომის შინაარსი ყალიბდება. Huawei-ის გასული კვირის ორშაბათს ტრამპმა თქვა, რომ ამერიკულ კომპანიებს მოუწოდა და ესე ვთქვათ ნება დაართო დროებითი გამონაკლისი და უშვა, რომ ემუშაონ Huawei-ის გარკვეული მიმართულებით. ამავდროულად თქვა, რომ მე 4 შაბათს თქვა, რომ გარკვეულ შავსიაში მოახვედრა Huawei და სხვა ჩინურ კომპანიებსაც შეიყვანს ამ სავშიაში და ამ კომპანიებთან მუშაობა აეკრძალება ამერიკულ კომპანიებს. ერთი სიტყვით ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, თუმცა ეს ფაქტია, რომ ამერიკულ ტექნოლოგიურ კომპანიებს მნიშვნელოვნად აწვება რამე თუ მათ მიწოდების არხები ჩინეთში ნამდვილად აქვს, ისინი აწარმოებენ გარკვეულ თავიანთი მიწოდების გარკვეულ ესე ვთქვათ მონაცემებს თავიანთი წარმოების ჩინეთში და ამავდროულად ყიდულობენ ჩინური კომპანიებისგან კიდე სხვადასხვა ესე ვთქვათ შემადგენელ ნაწილებს და კომპონენტებს. ერთ სიტყვით ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ამ ყველაფერმა ასევე გამოიწვია ობლიგაციების ბაზარზე დიდი მოთხოვნა, სამ ობლიგაციების ბაზარზე გადავალ ასევე აღნიშნავ, რომ გასულ კვირას გარკვეული აპრილისთვის მაკროეკონომიკური მაჩვენებლები გამოვიდა, წარმოების მაჩვენებელი, სერვისის აქტიურობის მაჩვენებელი ამერიკის ეკონომიკაში და ორივე მიმართულები საკმაოდ შემცირებაა. ამას არ ელოდებოდნენ ანალიტიკოსები. ანუ მათ გარკვეული ინდექსი აქვს, ეგეთი წარმოების PMI ინდექსი და აქ არის შემცირება და ეს არის მოლოდინებში არის. ამ ყველაფერმა გააზარდა მოთხოვნა ობლიგაციების ბაზრის მიმართ. ობლიგაციების ბაზრის მიმართ ამერიკული სახელმწიფო ობლიგაციები მნიშვნელოვნად გაზრდილია ფასში. 2.3%-მდეა ამონაგების შესაბამისად შემცირებული 2017 წლის შუა პერიოდის შემდეგ ესეთი ვარნა ამერიკულ 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე არ ყოფილა. ასევე გაზრდილია მოთხოვნა დაბალ რისკიან ამერიკულ კორპორატულ ობლიგაციებზე, რასაც investment grade ბონდები ქვია. ჩვენ ბოლო 3-4 კვირა ხედავდით ესე ვთქვათ გაზრდილ მოთხოვნას ამერიკულ კორპორატული ობლიგაციების მიმართ და ზოგადად ფიქსირებული შემოსავლების ფინანსური ფასეინგ აღებების მიმართ, თუმცა ბოლო 1 კვირა საკმაოდ გაიზარდა მოთხოვნა და ეს ყველაფერი მოსავალნელიც იყო. რაც შეეხება ნავთობის და ოქროს ფასს, ნავთობის ფასი დავარდა 6.6% გასული კვირის მანძილზე და წლის თვალსაზრისით 29%-მდეა და ისევ დასაჩვენებს 29%-მდე. ბოლო სადღაც 4 კვირა ნავთობის ფასი ვარდება, იმიტომ პირველი კვარტლის თუ შევხედავთ მიმდინარე წლის პირველ კვარტალს და 2 კვირას, აპრილის 2 კვირას ნავთობის ფასი 44% იყო გაზრდილი. ბოლო 3-4 კვირა რაც ვარდნას აჩვენებს ცოტა მეტი და მარტო გასულ კვირას 6.6% შემცირდა და წლის და 40%-ზე ოდნავ მეტი იყო და ჩამოვიდა 29%-მდე. რაც შეეხება ოქროს, ოქრო არის ერთადერთი შეიძლება ითქვას საინვესტიციო აქტივის კლასი და კომოდიტი, რაც გასული კვირის მანძილზე გამწვანდა და გაიზარდა 0.6% გაიზარდა, წლის მანძილზე 0.2% არის გაზრდილი. ანალიტიკოსები და ინვესტორები იძახიან, რომ თუ სოფლიოში საფონდო ბაზრების ვარდნა გაგრძელდება, განსაკუთრებით ამერიკული საფონდო ინდექსების ოქროს ფასის ძის მომატება არის მოსალოდნელი. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონაში უფრო მეტი ვარდნა დაუინახეთ საფონდო ინდექსების
მარტო სტოკს 600 დავარდა დაახლოებით 1.5%-ით, წლის მანძილზე ის 20 ინარჩუნებს სადღაც 11%-მდე, DAX 30 გერმანული ინდექსი შემცირდა დაახლოებით 1.8%-ით და წლის მანძილზე სადღაც 13%-მდე ინარჩუნებს და CAC 40 ფრანგული ინდექსი 2.3% შემცირდა და წლის მანძილზე 12%-იან ზას ინარჩუნებს. ბრიტანული ინდექსებზე რო ვთქვათ, FTSE 250 შემცირდა 2%-მდე 1.9%-ით და წლის მანძილზე 9%-ით არის გაზრდილი და FTSE 100 მეორე ბრიტანული ცნობილი ინდექსი შემცირდა დაახლოებით 1%-ით და წლის მანძილზე ზას ინარჩუნებს 8%-ზე ოდნავ მეტით. ევროზონაში ძირითადი ნიუსი ისე უკავშირდება ამერიკასა და ჩინეთში როგორ განვითარდება მოვლენები და გადადებულია ეს მოლოდინები ევროზონის ეკონომიკაზე. ამავდროულად ევროზონის ეკონომიკის მაჩვენებლების გამოვიდა იგივე მაჩვენებლები აპრილისთვის, რაც ამერიკაში გამოვიდა, წარმოების და მომსახურების და აქაც შემცირებაა. უბრალოდ ამერიკასთან განსხვავებით აქ უკვე მეოთხე თვეა ეს მაჩვენებელი არადამაკმაყოფილებელია და შემცირებას აჩვენებს და ეს ვთქვათ იმედგაცრუებას იწვევს ანალიტიკოსების და ბუნებრივია ეს აწვევა ევროპულ საფონდო ინდექსებს. ასევე როგორც ვიცით, გასულ კვირას განცხადა ტერეზა მეის წასვლასთან დაკავშირებით, თუმცა ანალიტიკოსები ეხება რომ აქ ტერეზა მეის ფაქტორი ყველაზე ნაკლებად იყო ბრიტანეთის პარლამენტი ტერეზა მეის მაგივრად რომელი პრემიერ-მინისტრს უნდა მოვიდეს ანალიტიკოსები იძახიან რომ მაინც არ მისცემს ეს ვთქვათ თანხმობას Brexit-თან დაკავშირებით, რომელიც არ იქნება შეთანხმებული სავაჭრო ხელშეკრულებებით, ანუ სავაჭრო ხელშეკრულების გარეშე Brexit-ის პროცესზე ბრიტანეთის პარლამენტი თანხმობას არ მისცემს. ამავდროულად ევროკავშირის და ევროკავშირის წარმომადგენლებიც ტერეზა მეის მაგივრად, ვინც უნდა იყოს პრემიერ-მინისტრი, მატერიალურად და შინაარსობრივად განსხვავებულ მოლაპარაკებებს არ დაუწყებენ, ასევე ანალიტიკოსები იძახიან, რომ აქ ტერეზა მეის ფაქტორი არ იყო ძალიან კრიტიკული. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაშიც საფონდო ინდექსი გასული კვირის მანძილზე 0.6% დავარდა და წლის მანძილზე 5.5% არის გაზრდას ისევ ინარჩუნებს. იაპონიაშიც ეკონომიკური მაჩვენებლები გამოვიდა აპრილისთვის, ექსპორტი მნიშვნელოვნად არის შემცირებული, იმპორტი გაზრდილია იმაზე მეტად ვიდრე ამას ელოდებოდნენ. შემცირებული არის ექსპორტი იმის გამო, ისევ ჩინეთთან ურთიერთობის გამო, ჩინეთში მოხმარებაა შემცირებული იაპონურ პროდუქციაზე და ექსპორტი შეუმცირდა, თუმცა იაპონიაში პირველი კვარტალის ეკონომიკურ მაჩვენებლებს უფრო კარგს ელოდებიან, ვიდრე ამას თავიდან იმედოვნებენ და აქედან გამომდინარე უნდა თუ თავიდან ეს უკვე დაგეგმონ იაპონიაში ეკონომიკურის და იაპონიის პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ ისინი მნიშვნელოვნად როგორც ნომერ 1 პრიორიტეტი ესე უყურებენ იაპონიაში ეკონომიკურ ინდიკატორებს და მაქსიმუმს გააკეთებენ, რომ ეკონომიკა მაქსიმუმად წაახალისონ, თუ დაინახეს, რომ ეკონომიკური შემცირება გარდაუვალია. რაც შეეხება ჩინეთს, ჩინეთი მთავარი თემაა ამერიკასთან ერთად. ჩინეთში საფონდო ინდექსი სადღაც 1%-ზე ოდნავ მეტად შემცირდა, შანხაი კომპოზიტა წლის მანძილზე სადღაც 5.5%-იან ზრდას ინარჩუნებს, მაინც, მაგრამ ეს მაჩვენებელი 24% იყო სამი კვირის წინ და როგორც უკვე აღნიშნე, ამერიკა აპირებს, რომ რაღაც გარკვეული კომპანიების სია განახორციელოს, სადაც 5 კომპანია იქნება ჩინური უმსხვილესი გიგანტი, ტექნოლოგიური გიგანტი, რომლებსაც ამერიკულ კომპანიებს აეკრძალება თანამშრომლობა, ეკონომიკური თანამშრომლობა, მათთან გარკვეული ამ კომპანიებთან გარკვეული პროდუქციის შეძენა და პირიქით მიყიდვა და ასე შემდეგ და ეს როგორც შენ აღნიშნე, ანუ ტექნოლოგიურ კომპანიებს შორის ამერიკულ და ჩინურ ტექნოლოგიურ კომპანიებს შორის ურთიერთობა და ეკონომიკური თანამშრომლობა გარკვეული ეს სავაჭრო ტარიფების მოლაპარაკებების ნაწილი ხდება ფაქტია და ეს ბუნდოვარობა იმდენად გაზრდილია, რომ ეკონომისტები არ იციან ამას რა ფაქტორი დაემატება და ასე რომ ეს გადადებულია მთელ სამყაროს და საფონდო ბაზრებს მნიშვნელოვნად აწვევა ეს ნომინალურად უმსხვილეს ეკონომიკას შორის ეს სავაჭრო დაძაბულობა. რაც შეეხება განვითარებად ეკონომიკების ინდექსი სადღაც 1% შემცირდა, წლის დასაწყისიდან დღემდე შემცირებულია 2.3%, ანუ მნიშვნელოვნად შემცირდა ზრდას ინარჩუნებს 2.3%, მაგრამ აქ სამი კვირის წინ თუ შევხედავთ ამ მაჩვენებლებს 10%-ზე მეტი იყო, ანუ მნიშვნელოვნად დაკარგა თავის ღირებულება და მოლოდინი მასზე რომ განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი გაიზარდოს, უფრო მეტია ვიდრე განვითარებული ეკონომიკების ინდექსი. მადლობა გოგა, ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის. გოგა მელიქიძე გალტენ დაგარდის ოფისიდან გვერდებოდა, წინ ახლა რეკლამა გულდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. წელს იანვარ-აპრილში უცხოეთში 27.100.000 დოლარის ელექტროენერგია ვიყიდეთ და ეს საქსტატის მონაცემებით მთელი იმპორტის 1%-ია. ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორის მონაცემებით კი მხოლოდ აპრილში საქართველოში 80.840 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის იმპორტი განხორციელდა, რაც გასული წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელზე დაახლოებით 7.2-ჯერ მეტი, ანუ ზრდა თითქმის 620% შეადგინა. ეს მონაცემები კიდევ ერთი მაგალითია იმის, რომ საქართველოს
ელექტროენერგიაზე დეფიციტი აქვს და სულ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს ადგილობრივი ჰესების მშენებლობის საკითხიც. მიუხედავად ამ მონაცემებისა, სულ უფრო ხშირად გვესმის ნეგატიური შეფასებები ჰესების მშენებლობის მიმართ. ეს კი ამ ბიზნესში ინვესტიციების ჩადებას აფერხებს. ერთ-ერთი ამის მაგალითი სწორედ ქეთქეთში მცირე ჰესის მშენებლობის პროექტია, რამაც საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. სანამ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ამ საკითხის დეტალებზე, მანამდე ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ანუკა ჯოხაძემ აჭარაში სტუმრობისას მოამზადა. აჭარაში მაჭახელას ხეობაში მდებარე სოფელ ქეთქეთში კომპანია ბიჯი ტრეიდი მცირე სიმძლავრის ჰესის მშენებლობას გეგმავს. კომპანიის თქმით, ჰესის მაქსიმალური სიმძლავრე 1,3 მეგავატი იქნება. იმის მიუხედავად, რომ კანონმდებლობის თანახმად 2 მეგავატამდე ჰესის მშენებლობისთვის გარემოზე ზემოქმედების დოკუმენტი სავალდებულო არ არის, კომპანიამ გარემოზე მინიმალური ზემოქმედების შესამცირებლად პროექტიც კი შეცვალა. კომპანიამ გადაწყვიტა რომ დინარის ეს კალაპოტი, რომელსაც იყენებს ტექნიკურად წყლის მისაღებად, არ ჩაიკეტოს, არაერთხელ გავიარეთ ექსპერტებთან და მივედით იმ დასკვნამდე, რომ თუ ეს პროექტი რაც არის ტექნიკურად შემუშავებული, თუ განხორციელდება, ამაზე ჩვენ პასუხისმგებლობას ვიღებთ, რომ ეს არც ტურისტულ პოტენციალზე იქონიებს გავლენას და ასევე ეკოლოგიური ფაქტორიც არის მინიმალიზებული. როგორც აღმოჩნდა, ბიჯი ტრეიდს ამ მიმართულებით ქეთქეთში ჰესის მშენებლობის გამოცდილება უკვე ჰქონდა. ჯერ კიდევ წლების წინ სწორედ ბიჯი ტრეიდმა მოამარაგა სოფელი ელექტროენერგიით და დაასაქმა ადგილობრივებიც. თუმცა მიუხედავად ამისა, ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილი ახალი ჰესის მშენებლობის საკითხით მაინც უკმაყოფილოა. როგორც თქვენ იცით, არის აგერ ერთი გესი, ფუნქციონირებს და მუშაობს დღემდე. არანაირი სარგებელი არ გვაქვს მაგით ჩვენ და ვფიქრობთ, რომ ესეც არანაირი სარგებელს არ მოგვიტანს ჩვენ. ეს შემოთავაზება იყო ასეთი სოფლიდან, თუ ელექტროენერგია უფასო იქნება, იმ შემთხვევაში გააკეთოს არაა პრობლემა. ბიჯი ტრეიდის წარმომადგენლების თქმით, ჰესის მშენებლობაზე 30-მდე ადამიანი დასაქმდება. აშენების შემდეგ კი ქეთქეთის ჰესზე 5 მუდმივი სამუშაო ადგილი იქნება. კომპანია იმასაც ამბობს, რომ სარგებელს მიიღებს სოფლის მოსახლეობაც. ბიჯი ტრეიდი სოფლის განვითარებაში ყოველწლიურად 30,000 ლარის დახარჯვას გეგმავს. ჩვენ ამ თემაზე დავუკავშირდით ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტსაც. ხელვაჩაურის მერის ჯუმბერ ვარდმანიძის თქმით, ის მიესალმება ჰესების მშენებლობას, რადგან ქვეყანას ნამდვილად სჭირდება ელექტროენერგიის დამატებითი წყაროები. მაგრამ იმასაც ამბობს, რომ ამ შემთხვევაში სასწორზე ელექტროენერგიასთან ერთად მაჭახელას ხეობის ტურისტული პოტენციალი დევს. თუმცა ტურიზმის განვითარებასაც სჭირდება ელექტროენერგია. უნდა დავარწმუნოთ მოსახლეობა, დავარწმუნოთ, რომ ეს არ გამოიწვევს არავითარ ეკოლოგიურ საფრთხეს, არ იქნება რაიმე ეკოლოგიური კატასტროფა შემდგომში თქვა. არა, აი ამ მიმართულებით უნდა იმუშაოს ინვესტორმა, რა თქმა უნდა. თორემ ის რომ ინვესტიცია, ნებისმიერი ინვესტიცია, რომელიც მოსახლეობის კეთილდღეობისკენაა მიმართული ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტებს არის მეტად მნიშვნელოვანი. ნებისმიერი ინვესტიცია, რომელიც მოსახლეობის კეთილდღეობას გაუმჯობესებს. მსგავსი მოსაზრება აქვს აჭარის მთავრობის თავმჯდომარესაც. თორნიკე რიჟვაძის თქმით, ამ ეტაპზე ჰესების მშენებლობის საკითხის შესწავლა მიმდინარეობს, რათა საბოლოო გადაწყვეტილების მიღებისას როგორც ინვესტორის, ისე მოსახლეობის ინტერესები იყოს გათვალისწინებული. ვფიქრობ, რომ ყველა კონტექსტში უნდა იყოს ცალკეულად ინდივიდუალურად განხილული პროექტები. ამ კონკრეტულ პროექტზეც იქნება მსჯელობა, იქნება დეტალური ანალიზი და ჩვენ ყველანი ერთად მივიღებთ გადაწყვეტილებას, მათ შორის ინვესტორთან ერთად, თუ რა კუთხით უნდა განვითარდეს უკვე შემდეგ ეტაპზე აღნიშნული პროექტი. ამ დროისთვის ქეთქეთ-ჰესის პროექტის საბოლოო დეტალებზე მიმდინარეობს მსჯელობა. დარჩენილია ტოპოგადაღებები და გეოლოგიური კვლევები. კომპანიაში ამბობენ, რომ თუ ყოველი მოსახლისგან საბოლოო თანხმობა იქნება, გარე სამუშაოების წარმოებაზე ბიჯი ტრეიდს სამუშაოს დაწყებიდან მშენებლობისთვის დაახლოებით 5 თვე დასჭირდება. შესაბამისად, აქტიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს მოსახლეობასთან, რათა საბოლოო ჯამში მიღწეული კონსენსუსის საფუძველზე აჭარას ელექტროენერგიის კიდევ ერთი დამატებითი წყარო ჰქონდეს. ეკა ბაციგაძესთან ერთად მედიატორის იურისტს გიორგი ხიმშიაშვილს მასპინძლობ საქმიანი დილის ეთერში და ამ ჰესის მშენებლობის პრობლემებზე და გამოწვევებზე ვისაუბრებთ დღევანდელ ეთერში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ანუ ამ სიუჟეტში ფაქტობრივად ყველა დეტალთან დაკავშირებით მოახერხა ჩვენი და ჩვენი მაყურებლის ინფორმირება. 1,3 მეგავატის სიმძლავრის ჰესი, 2 მეგავატამდე ჰესებს არ ჭირდებათ გარემოზემოქმედების შესაბამისი დოკუმენტის მომზადება. ნებართვა გაქვთ თუ არა და ვისგან გაქვთ ეს ნებართვა და რა დოკუმენტები გაქვთ მოსამზადებელისთვის რომ მშენებლობა დაიწყოთ. პირველ რიგში მადლობა პირველს და თქვენს გადაცემას რომ დაინტერესდა ამ პროცესებით. მოგეხსენებათ საქართველოს გამოწვევების წინაშე დგას ეკონომიკური განვითარება და ის პოტენციალი რომელიც აქვს ქვეყანას
პერიოდულად ხდება მისი განხილვა და ათვისების რეჟიმზე მუშაობა. ენერგოდამოუკიდებლობა კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი პროცესი არის, რომელიც ქვეყანას არა მხოლოდ პოლიტიკურ კონტექსტში მოუწევს დამოუკიდებლობას, არამედ იმ მოთხოვნილებას, რომელიც აქვს ქვეყანას გაზრდილი ტურისტული რაოდენობის თუ სხვა ინფრასტრუქტურული პროცესების მოხმარების შედეგად, ჭირდება და უნდა დაკმაყოფილდეს. ეხლა რაც შეეხება ჰესის მშენებლობის პროცესს, რა ეტაპზე ვართ, რა გეგმები გვაქვს და რისი განხორციელებას გეგმავთ. პირველადი ეტაპი ეს არის მოკლევის პროცესი, როდესაც უნდა მოხდეს ჰესის პროექტი, სამშენებლო პროცესების დაპროექტება, ტოპოგადაღება, გეოლოგიური კვლევები და საბოლოოდ ნებართვის მიღებისთვის ყველა ეს დოკუმენტაცია უნდა იყოს წარდგენილი ცენტრალურ დონეზე და ადგილობრივ ხელისუფლებასთან. ჩვენ ფაქტობრივად ეს მოკლევის სამუშაოების 80% არის დასრულებული, დარჩენილი არის ეს ტოპოგადაღება და გეოლოგიური ნაწილი. რაც შეეხება კონსტრუქციულ ნაწილს, პროექტი შემუშავებული არის და მინდა აღნიშნო, რომ ამ პროექტის შემუშავების პროცესში ჩართული არის იტალიური კომპანია, რომელიც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და ევროპის მასშტაბით არაერთი ჰესი მშენებლობაში და პროექტებაში მიუღია მონაწილეობა. ხოლო რაც შეეხება ამ ტოპოგადაღებას და გეოლოგიურ კვლევებს, რა თქმა უნდა, ჭირდებოდა ადგილზე მისვლა, სოფლის ასე ვთქვათ, სივრცეში შესვლა და სწორედ ამ დროს სოფლის მოსახლეობისგან, გარკვეული ჯგუფებისგან წამოვიდა უკმაყოფილება. ბატონო გიორგი, მთლიანი ინვესტიცია რამდენია და რას თავაზობთ, ასე ვთქვათ, მოსახლეობას, რომელიც იქ ადგილობრივები გამოთქვამენ პროცესს? ანუ ეს მოლაპარაკებები თუ იყო და ეს კომუნიკაცია მათთან უკვე? მოლაპარაკების პროცესი დაიწყეთ მაშინ, როდესაც უკვე აქტიური კომუნიკაცია წამოვიდა სოფლის მოსახლეობისგან, მათი მხრიდან წამოსული პოზიცია იყო ნეგატიური, ეს არ არის ახლა და რა არგუმენტებით და რა ინფორმაციას ფლობენ ისინი? უნდა აღნიშნოს, რომ ინფორმაციული ნაკლებობა ჰქონდათ. სამწუხაროდ კომპანიას საწყის ეტაპზევე არ ჰქონდა დეტალური ინფორმაცია მიწოდებული, მხოლოდ საუბარი იყო ეს ხო ფრაგმენტულად ჰესების მშენებლობა და ახლა თუ წარმოვიდგინთ ჩვენ ჰესი არის გლობალური მასშტაბის პროექტები. კომუნიკაცია, რომ თუნდაც მიგეწოდებინათ ინფორმაცია. ჰქონდა კომუნიკაცია, პირველ ეტაპზე კომუნიკაციის ეტაპი ცოტა რთულად დავიწყეთ, ვინაიდან იყო უნდობლობა, მაგრამ როდესაც მეორე შეხვედრა ჰქონდა, უკვე დეტალებზე ვისაუბრეთ და გეგმავთ კიდე პერიოდულად შეხვედრებს. რა შეთავაზება გაუკეთეთ მოსახლეობას? ანუ ეს არის ხოლმე ძირითადი ნაწილი ალბათ, რაც აინტერესებს ყველა დაინტერესებულს, ეს არის ჰესის მშენებლობის გავლენა ეკოლოგიურ პროცესებზე, ნეგატიური, პოზიტიური და სოფლის მოსახლეობა რითიც არის დაინტერესებული, რა სარგებელი იქნება ზოგადად სოფელს. პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ ეს ჰესის მშენებლობა შეგვიძლია სამ კომპონენტად გავყოთ. პირველი რა სარგებელს იღებს ცენტრალური ბიუჯეტი, ადგილობრივი ბიუჯეტი და სოფლის მოსახლეობა. ცენტრალური ბიუჯეტი რა თქმა უნდა კვალის გადასახადი, რომელიც ელექტროენერგიის რეალიზაციის შედეგად უნდა გადაიხადოს კომპანიამ, ეს ათეულობით 1000 ლარი არის და რა თქმა უნდა ცენტრალურ ბიუჯეტში იქნება მიმართული. რაც შეეხება ქონების გადასახადს, რომელიც ჰესის მშენებლობის შემდგომ ჩვენ უნდა გადავიხადოთ, აქაც ძალიან მოცულობითი არის ეს თანხა. და მესამე კომპონენტი, რითაც გვინდა ჩვენ ასეთ სტარტაპი იყოს ეს პროცესები ყველა ბიზნესისთვის, რომელიც გარკვეულ ლოკაციაზე ახორციელებს სამუშაოებს. ჩვენ გვინდა ჰესის ფუნქციონირების პროცესში, ეს ათეულობით წლების მანძილზე, რაც გაგრძელდება, სოფელს ასე ვთქვათ, შეუქმნათ ფინანსური მხარდაჭერა წლიურად 30000 ლარი, საუბარი არის 30-დან 40000 ლარამდე და რა მნიშვნელობა უნდა გქონდეს ამას? აქ საუბარი არ არის. ფონდი იქნება. აქ საუბარი არ არის ესე ფული ავიღოთ, ვიღაცას მივცეთ და ამით თვითკმაყოფილება შევქმნათ ჩვენ და იმ ადამიანებმა, ვინც ფულს მიიღებს. ჩვენ გვინდა შევქმნათ გარკვეული წარმომადგენლობითი დემოკრატიის მაგალითი, როგორ იღებს სოფლის მოსახლეობა პროცესებში მონაწილეობა, ჩართულობა და ამ ფულის განკარგვის პროცესში უნდა იყოს აბსოლუტურად სოფლის მოსახლეობის. მათი პოზიცია იმ შეთავაზებასთან როგორი არის და დღეს რა პრობლემა დგას? ანუ რა არის მოსაგვარებელი? ზოგადად ძალიან მარტივი არის გარკვეული დესტრუქციული ძალების მხრიდან ინფორმაციის გავრცელება, არასწორი ინფორმაციის მიწოდება სოფლის მოსახლეობისთვის. ჩვენ რამდენჯერაც კი მოვისმინეთ სხვადასხვა საინფორმაციო სივრცეში, გარკვეული ჯგუფები ადამიანების საუბრობენ ნეგატიურ გავლენებზე, საუბრობენ ეკოლოგიურ კატასტროფაზე. ამ დროს არც კი არის ამაზე განხილვის საკითხი, ესეც კი არ არის, ვინაიდან კანონით ჩვენ არ აქვს ვალდებულება. აი ეს 1.3 მეგავატია ჰესის სიმძლავრე, ანუ ვინმე აი კონსტრუქციულად რო წარმოვიდგინოთ, ანუ 1.3 მეგავატი ვინ არის ამ ინფორმაციის ავტორი? აი ესე კონკრეტული სუბიექტების შესახებ ინფორმაცია ჩვენ გვაქვს, მაგრამ ხა საჯაროდ არ დავიწყებთ საუბარს, ვინაიდან კიდევ ერთხელ არ გსურს რომ შევიდეთ იმ აბსურდულ პოლემიკაში იმ ადამიანებთან, ვინც ამტკიცებს, რომ ჰესი ნეგატიური გავლენის მატარებელია სოფელზე. აქ საუბარი არის ეკოლოგიურ პროცესებზე და ჩვენ სიუჟეტშიც იყო აღნიშნული, როდესაც მიდიოდა დაპროექტება გარკვეული ამ
ნაგებობის ერთ კომპონენტში საუბარი იყო დინარის კალაპოტში მილის გატარებაზე და როდესაც საპროექტო დოკუმენტაციაზე მომუშავე ადამიანების მხრიდან იყო ასეთი საუბარი და შემოთავაზება ხარ შეუცვალოთ ეს პროექტი ვინაიდან კალაპოტში მილის ეს გატარება შეიძლება გარკვეული ზეგავლენა მოახდინოს ამ ეკოლოგიურ პროცესებზე და ამ პროექტის შეცვლას დამატებით ფინანსური ხარჯი ქონდა მაგრამ კომპანიის წარმომადგენლებისთვის მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ ეკოლოგიური გავლენები მინიმალიზებული აქ საუბარი არ არის რომ საერთოდ არ იქნება აქ საუბარი არის იმაზე მინიმალიზებული ეს პროცესები და მისი რეაბილიტაცია ჩვენ პარალელურ რეჟიმში გვინდა რომ გავაკეთოთ. თავარი და მნიშვნელოვანი რა არის? ეს ფინანსური სარგებელი რომელიც ახლა სიუჯეტში საუბარი იყო უფასო დენზე. უფასო დენი ვერ იქნება, ვინაიდან კანონმდებლობით ელექტროენერგიის წარმოებას მიწოდებას სჭირდება სპეციალური ლიცენზია და კომპანია ვერ იქნება ლიცენზიანტი, ვინაიდან ჩვენ გვყავს საქართველოში წარმოებელი კომპანიები, ვინც ახდენს მოსახლეობის ელექტროენერგიის მიწოდებას. თავარი არის რომ ეს ფინანსური რესურსი რომელიც ჩვენ გვინდა გადავცეთ სოფელს, ჩვენი გაანგარიშებით ფაქტობრივად სოფლისთვის იქნება ყველა პროცესების შესაძლებლობა სტარტაპი, ეს იქნება ტურისტული მიმართულება, ეს იქნება სპორტული განათლება თუ ასე შემდეგ. თავარი კომპონენტი რაც ჩვენ გვინდა სოფლის მოსახლეობას ვთხოვოთ, როდესაც შეიქმნება სპეციალური ფონდი, იყოს სოციალური პროექტები და იყოს გარკვეული ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელზეც ჩვენ აქცენტი გვექნება. ტურისტული ხო? თქვენ ნებართვა გაქვთ უდიშბექა აღებული ეკონომიკის სამინისტროსგან ამ ფესის მშენებლობაზე, ხო? ანუ ეს ნებართვა არსებობს. ხელშეკრულებაზე არის ხელი მოწერილი სამინისტროს მხრიდან, ამ ტიპის პროექტების მხარდაჭერა სამართლებრივად ჭირდება ცენტრალიზებული ესე ვთქვათ თანხმობა სამინისტროს რომელიც მთავრობასთან შეთანხმებით ხდება ამ პროცესის წარმოება და მნიშვნელოვანი არის რომ აი ეს ყველა სამართლებრივი კომპონენტი ჩვენი მხრიდან არის სრულად დაკმაყოფილებული. ხა ასე ღიად საჯაროდ არ არის საუბარი ამ საკითხებზე, მაგრამ ძალიან ბევრი დეტალი არის, რომელიც კომპანიას ვალდებულების სახით აქვს აღებული. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ეს არის ფინანსური მხარდაჭერა არის EBRD-სგან, ანუ ადგილობრივ მთავრობასთან თუ გაიარეთ ყველა ეს კომპონენტი. ადგილობრივ მთავრობასთან ჩვენ გვაქვს აქტიური კომუნიკაცია განსაკუთრებით ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტთან, ვინაიდან მუნიციპალიტეტი გარკვეული დოზით პროცესში იღებს მონაწილეობას სამშენებლო რეგულაციებიდან გამომდინარე. მათი სრული მხარდაჭერა გვაქვს, ეს ოფიციალური მიმოწერიდან ეს დასტურდება. სამწუხაროდ არის ხოლმე ესე ვთქვათ ინტერესთა თანხმობის პროცესში აცდენა, როდესაც მერი ხშირ შემთხვევაში საჯარო კომენტარებში ცდილობს მაქსიმალურად შემოწმოს თქვენი მისამართი გამოთხოვნებია დარჩენილი რისი დაკმაყოფილების შემდეგაც თქვენ უკვე შეგიძლიათ თქვათ რომ შეძლებთ ინვესტიციის განხორციელებას და შეძლებთ რომ პროექტი ამუშავოთ. მინდა აღნიშნო რომ ჩვენ ძალიან შემჭიდროებულ ვადებში გვიწევს ვალდებულებების შესრულება, ვინაიდან სამინისტროს კონკრეტულ დეტალზე აქვს გაწერილი რომელიც ჩვენ ფინანსური ვალდებულება არის და ასევე სამშენებლო რეგულაცია, იგივე საინჟინრო სამუშაოები. ძირითადი კომპონენტი ჩვენი მხრიდან სრულად არის მზადყოფნა იმისთვის, რომ დავასრულოთ მოსამზადებელი სამუშაოები და გადავიდეთ აქტიურ სამშენებლო პროცესზე. რაც შეეხება მოსახლეობასთან კომუნიკაციას, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო თქვენი ეთერითაც და როდესაც ჩვენ გვექნება აქტიური შეხვედრა, ნებისმიერი პროცესი, რომელიც იქნება ჩვენი მხრიდან წარმოებული, ეს ყველა დეტალი იქნება მიწოდებული ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ჩვენ საუბრობთ სოფლის ინვესტირებაზე, ჩვენ საუბრობთ ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებაზე, მაგრამ კარგად მოგეხსენებათ, რომ ეს იმდენად მცირე ჰესია, ხა მასშტაბური დასაქმებაზე საუბარი ვერ იქნება და ახლობით 5 ადამიანი იქნება ესე ვთქვათ მუდმივად დასაქმებულ რეჟიმში. რაც შეეხება სამშენებლო პროცესში, საუბარი არის 30-დან 50 ადამიანამდე. და მთავარი მომენტი რაც არის, რომ ეს ინვესტირება ჩვენი არ არის ერთჯერადი, არ არის ერთწლიანი, ორწლიანი, მე ხშირად მინახავს სხვა პროექტები, სხვა კომპანიების მხრიდან, როდესაც ერთჯერადი ხასიათს იღებს, ჩვენ ვალდებულებას ვიღებთ ჰესის მთელი ფუნქციონირების პროცესში იყოს საუბარი მუდმივ ესე ვთქვათ გასაგები 1.3 მეგავატი არ ვფლობ ინფორმაციას დაახლოებით რა სიმჭიდროვით არის დასახლებული აჭარის ეს ნაწილი რამდენ ოჯახს და რამდენ სოფელს მოამარაგებთ თქვენ ამ მცირე ჰესით, იმიტომ რომ მაღალმთიან აჭარასთან დაკავშირებით საკმაოდ დიდი არის მოთხოვნა მათ შორის ტურისტულ ნაწილში და ალბათ უნდა დავეთანხმოთ ადგილობრივებსაც რომ ამ მხრივ პოტენციალი არსებობს, მაგრამ ტურისტებს სჭირდებათ მათ შორის კომფორტი, რომელიც უმნიშვნელოვანესად არის დამოკიდებული ელექტროენერგიაზე და მათ შორის მათ სჭირდებათ ეს ელექტროენერგია. დაახლოებით თუ გაქვთ დათვლილი რა ვთქვათ არეალის მომარაგებას მოახერხებთ ამ მცირე ჰესით? მე შესავალში აღვნიშნე რომ ჩვენ ელექტროენერგიის მიწოდებას უზრუნველყოფთ ადგილობრივი ლიცენზიათ კომპანიაზე, რომელიც შემდგომ იგი ახდენს განაწილებას. რა თქმა უნდა, საწყის ეტაპზე კომპანიისთვისაც და
ადგილობრივი ბაზრისთვის პირველ რიგში მოთხოვნის არსებობის შემთხვევაში თუ არ არის სხვა და ალტერნატიული წყაროები ლიცენზიანტი რა თქმა უნდა განაწილებას ახდენს ადგილობრივ დონეზე ვინაიდან ელექტროენერგიის წარმოება გადაცემა უფრო ნაკლებ დანაკარგებზე არის საუბარი რამდენი იქნება დაახლოებით 700 მილიონი კილოვატამდე არის წლიური ხო წლიური და ეს არის ცვალებადი ვინაიდან ჩვენ მაგალითად შეიძლება ზაფხულში საერთოდ არ გქონდეს სიმძლავრე ვინაიდან ზაფხულში წყლის რესურსების კლება გვაქვს ძირითადად აქცენტი არის ზამთრის სეზონზე და ძირითადად აქცენტი აი კონსტრუქციულ მდგრადობაზე, როდესაც მაქვს ესე ვთქვათ ტექნიკურად მცოდნე ადამიანებთან საუბარი, აი როგორ ახერხებთ ასეთი მაღალი გამომუშავების ელექტროენერგიის სიმძლავრის მიღებას, მთელი ესე ვთქვათ დატვირთვა მოდის აი კონსტრუქციულ მილზე, რომელიც უნდა დაეშვას მთის დამრეცზე, დაახლოებით კილომეტრიანი გატარება არის და სწორედ ეს დამრეცი ესე ვთქვათ ფერდობზე წამოსული სიმძლავრე აძლევს შესაძლებლობას იმ ტექნიკურ დანადგარს გამომუშავებას. 700 მილიონი საკმაოდ კარგი გამომუშავება. კი, შედარებითაც ბევრია, ხშირ შემთხვევაში ცოტა ტურისტულ პოტენციალზე იყო კიდევ საუბარი და აქცენტი გაკეთეს მათ შორის ხელოთ შორის მერისხანი ტურისტულ პოტენციალს რა შეიძლება დაემუქროს ეს თქვათ ანუ რა საფრთხეს თვითონ ამ სოფელში ტურისტული პოტენციალზე რაიმე ნეგატიური გავლენა ფაქტობრივად არ არსებობს ასე თამამად შეგვიძლია ვთქვათ მაგრამ ზოგადად სოფელი ქეთქედი მდებარეობს მაჭახლის ხეობაში მაჭახლის ხეობა არის ეროვნული პარკის სტატუსის მატარებელი და ზოგადად აი ეს სოფელი მდებარეობს იმ ცენტრალურ გზასთან ახლოს რითაც ასე ტურისტები სარგებლობენ მაჭახლის ხეობის მიმართულებით გადაადგილების პროცესში მაგრამ თავი მომენტი აქაც კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნოთ რომ ჩვენ არა ვართ ცენტრალური ესე დინარის გამოყენებაზე ორიენტირებული ანუ მაჭახლის ხეობაში რა დინარიც ჩამოედინება ეს არის შენაკადი იმ დინარის და ფაქტობრივად ეს შენაკადი იმდენად მცირეა და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ამ შენაკადს არ ვკეტავთ ანუ არ ხდება მისი დაგუბება ეს არის გამტარი პროცესი და ფაქტობრივად სოფლის ცენტრიდან იმდენად მოშორებით არის თუ კონკრეტულად არ დაინტერესდება ტურისტი ჰესის დათვალიერებით და არც თვალთახედვის არეალში და არც მდინარის რაიმე გავლენის ან ჩაკეტვით რამაც შეიძლება თვალთახედვის არეალში ადამიანის შესაძლებლობა მისცეს აი რატო არ მოედინება ეს მდინარე ამ ტიპის კითხვასაც კი ვერ დასვოს იმიტომ რომ პროცესი შეუქცევადი ხასიათს არ მიიღებს ეს არის ჩვეულებრივად მდინარე კალაპოტში მოედინება უბრალოდ კონსტრუქციულად ჩვენ ვიყენებთ წყლის გარკვეულ დონეს რომელიც მილში უნდა გატარდეს და შემდგომ უნდა დიდი საუბრებით გავაახლებთ ინფორმაციას მოსახლეობასთან შეხვედრების შემდეგ როგორი იქნება მხარეთა პოზიციები და აი ეს ნაწილი მინდა აღვნიშნო რომ ჩვენ სამართლებრივად ყველა ასე ვთქვათ პროცესი მოწესრიგებული გვაქვს მაგრამ კომპანიისთვის მნიშვნელოვანია არის რომ ეს პროცესი წარიმართოს ურთიერთშეთანხმების ნიადაგზე ვინაიდან ფინანსური სარგებელი რომელიც გვინდა სოფელს მივცეთ ამ პროცესში თავიდანვე მნიშვნელოვანია ყველა იყოს გავაახლეთ ნებისმიერ შემთხვევაში ინფორმაციას თქვენთან გიორგი ხიმშაშვილი იურისტი იყო საქმიანი დილის სტუმართან საუბრობდით ქეთქეთის ჰესზე რომელიც 1.3 მეგავატიან სიმძლავრეს უნდა მოიცავდეს და ვნახოთ როგორ გამართება ამასთან დაკავშირებით მოვლენები მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ჯარედ ლეტო
Jessie J, Black Eyed Peas, ეს მხოლოდ ნაწილია იმ შემსრულებლების, რომელთა გამოჩენასაც Black-ს არენაზე მიმდინარე წლის ზაფხულის საკურორტო სეზონზე ველოდებით. ყველაზე დიდი საკონცერტო დარბაზი საქართველოში ახალი ხელმძღვანელის პირობებში ბევრ საინტერესოს გვერდება. დატო ხარჩილოვან პოსტიც და არენაც აპრილში ჩაიბარა. მისი და შესაბამისად სახელმწიფოსათვის მართლობაში გადაცემული საკონცერტო დარბაზის გეგმებით BMG რამდენჯერმე დაინტერესდა. დღეს კი ჩვენს და საქმიანი დილის მაყურებელსაც მაია სიდამონიძესთან ერთად გვექნება შესაძლებლობა სტუმრისგან მოვისმინოთ ხედვა, როგორც შეიძლება Black-ს არენას გამოყენება იმისთვის, რომ ის შემოსავლიანი გახდეს და უფრო მეტი ტურისტი მოიზიდოს. მაია სიდამონიძე პროთრელო ჯორჯიას მმართველი პარტნიორი და დატო ხარჩილოვა Black-ს არენას დირექტორი არიან ჩვენთან ერთად სტუდიაში. მოგესალმებით და მადლობა რომ ხარჩილობთ. დიდი მადლობა წარდგენისთვის. დატო დილობშტობის დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. დიდი მადლობა მაია მოწვევისთვის და მიხარია როგორც იქნა. მოვიდეთ ასევე ამ ახალ ასე ვთქვათ პოზიციაზე. იმიტომ რომ თქვენი წარმატება ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა. პირველი კითხვა რა თქმა უნდა იქნება ვინაიდან ახალი ხელმძღვანელების ბრძანდებით ახალი პროექტები, ახალი ხედვები რა გაგაჩნიათ კონკრეტულად ამ სეზონთან მიმართებაში და ამ სეზონზე რა თვეები მოისაზრება, იმიტომ რომ ვიცით რომ რეალურად არ არის ასე ვთქვათ მთელი წლის განმავლობაში შესაძლებელი. შესაძლებელი არ არის, იქიდან მთელი წლის განმავლობაში ღონისძიებების დაგეგმა შეუძლებელია, იმიტომ რომ დარბაზი ჰერმეტულად დახურული არ არის და სამწუხაროდ ჩვენ ახალი მენეჯმენტი მოვედით აპრილში და ძალიან ცოტა დრო იყო იმისათვის, რომ კარგად გაგვეწერა მთელი სეზონი, მაგრამ მოვახერხეთ ის, რომ სეზონი გაიხსნება 16 ივნისს Black Eyed Peas-ის კონცერტით. შემდეგ უკვე აგვისტოში ორი არტისტი არის დაანონსებული, რომელიც არის 30 Seconds to Mars და Jessie J და ასევე კიდე დაანონსდება ორი დიდი ჰედლაინერი, ორი დიდი არტისტი და ასევე 5 ქართული პროექტი. და ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ამოცანა ჩვენთვის წლევანდელ წელს იქიდან გამომდინარე, რომ გვიან გავიხსენით, ანუ გვიან გიხსნებით 16 ივნისს, არის ის, რომ ოქტომბრის ბოლომდე მაქსიმუმ გავტანოთ სეზონი და ვთქვათ ის დიდი არტისტები, რომლის დადასტურებასაც ველოდებით უახლოეს დღეებში და სწორედ მოლაპარაკებები მიდის ოქტომბრის ბოლოსკენ, რომ ეს სეზონი გავწელოთ მაქსიმალურად და ასე ვთქვათ ეს რეგიონი და ამ შემთხვევაში Black-ს არენა გახდეს ასე ვთქვათ ამ სეზონის გაგრძელების ერთ-ერთი როგორ გამოიყურება გაყიდვები ამ ეტაპზე დაანონსებული ღონისძიებების და დაახლოებით პროცენტული მაჩვენებელი რა ვიყოთ ქართველი მყიდველის და უცხოელების. ესე იგი სამივე ღონისძიებაზე 50%-ზე მეტი რაოდენობა ბილეთებისა გაყიდული არის და რაც ძალიან კარგი შედეგი არის, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, როცა ამხელა კონცერტები იგეგმება მინიმუმ დეკემბერში მაინც უნდა იყოს დაანონსებული, რომ ანუ sold out-ი გამოცხადდეს ასე ვთქვათ ღონისძიება. რა თქმა უნდა, მომავალ წელს რა თქმა უნდა, როგორც კი ჩვენ სეზონს დავხურავთ ოქტომბერში, ვაპირებთ რომ უკვე ნოემბერი, დეკემბერში ვთქვათ გამოვაცხადოთ 2020 წლის სეზონის პროგრამა იმისათვის, რომ ზუსტად ეს ტურისტული პოტენციალი მაქსიმალურად გამოვიყენოთ და ტურისტი, რომელიც ვთქვათ საქართველოში აპირებს ჩამოსვლას ზაფხულში, იცოდეს დეკემბერში რა პროგრამა იქნება. ეს არის უმნიშვნელოვანესი ერთ-ერთი ჩვენი მთავარი მიზანი, ესეც არის, რომ როგორ გითხრათ, გარკვეულწილად რაღაც სარეალიზაციო არხების იდენტიფიცირებას მნიშვნელოვანია ტურისტული სააგენტოები ონლაინ, საერთაშორისო ონლაინ ბუკინგ და გარდა ამისა, ჩვენ ეხა ამ ეტაპზეც კი აქტიური თანამშრომლობა გვაქვს მეზობელი ქვეყნების ტურისტულ კომპანიებთან, როგორც არის აზერბაიჯანი და სომხეთი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაკადი, როგორც კი ბილეთების გაყიდვა დავიწყეთ, შევამჩნიეთ, რომ ანუ ჩვენ გვაქვს ეს მონაცემთა ბაზა, უყურებს ლინკიდულობს რაღაცა და ძალიან ბევრი სომხური გვარი და აზერბაიჯანული გვარი დაფიქსირდა და ამიტომაც სულ ხახანს ვიყავით ერევანში წასული, იქაურ ტურისტულ სააგენტოებთან შეხვედრაზე და როგორ გითხრათ, ძალიან დიდი დაინტერესება არის, ძალიან დიდი სომხეთის რესპუბლიკისგან ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაკადი ჩამოდის ქობულეთში, ბათუმში ზაფხულის პერიოდში და ერთ-ერთი ასე ვთქვათ მთავარი სამიზნე დასასვლელი ადგილი ზუსტად Black-ს არენა აღმოჩნდა და ძალიან გაგვიხარდა და ძალიან როგორ გითხრათ ამ ტურისტულ სექტორთან მიმართებაში რაღაც განსაკუთრებული პაკეტებიც გვაქვს იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ფასეული არის ის ადამიანი ამ შემთხვევაში უცხოელი, რომელიც ჩამოდის Black-ს არენაზე და ყიდულობს ბილეთს, იმიტომ რომ ქართველი მომხმარებლებისგან განსხვავებით ის ორმაგი დანახარჯი არის, ასე ვთქვათ, მისთვის ამ კონცერტზე მოსვლა და ამიტომ ჩვენ მნიშვნელოვანია. თუმცა ასევე ლოჯისტიკის კუთხით ვიცი, რომ იქნება შესაძლებლობა ტრანსპორტის, ასე ვთქვათ,
გზავრობა ერთი დღით ვინც ჩადის კი, ანუ ცოტა გამოხატეთ ჩემს კითხვა, მაგრამ ის არის, რა ქვია, გარდა იმისა, რომ თქვა იქ სასტუმრო, ანუ ვინც თავისად კომფორტულია, როცა კონცერტზე ჩადიხარ და კი რჩები, მაგრამ არიან თქვა ადამიანები, რომლებსაც მეორე დღეს თბილისში უწევთ წამოსვლა და ამიტომ მოახერხეთ ის, რომ იქნება ავტობუსები დანიშნული, რომელიც დილით გავა, ადამიანები შეძლებენ კონცერტზე ამ ავტობუსის წასვლას, კონცერტზე დასწრებას და იმ დღესვე უკან დაბრუნებას, რაც ძალიან დიდ კომფორტს ქმნის, თქვა იმისთვის, ვინც მუშაობს მეორე დღეს და ვერ რჩება, თქვა შეკვეთილში და უნდა დაბრუნდეს. ყველა ეს დაანონსებული ღონისძიება არის check-in ჯორჯის პროექტის ნაწილი. იგეგმება თუ არა ამ პროექტის გარეთ მომავალში ასევე კონკრეტული ასე ვთქვათ ღონისძიებები, თუნდაც მომავალ წელს. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის სწორედ ის, რომ როგორ გითხრათ, check-in ჯორჯიაზე და არავეზე არ იყოთ დამოკიდებული. ამ შემთხვევაში კითხვები სუბსიდიებასთან არის და მესმის რაღაცნაირი გარკვეული, როგორ გითხრათ, პრეტენზიაც კი ამ მასთან მიმართებაში, რომ აი რაღაცა იხარჯება თანხები და ვინ ჩამოდის, როგორ ჩამოდის და როგორ გითხრათ, ანუ ჩვენზე უკეთესად როგორ გითხრათ, არავის არ შეტკივა გული ამ შემთხვევაში იმისთვის, რომ სწორად იქნას არტისტის შერჩეული, ისე იქნას შერჩეული, რომ break-even-ზე გავიდეს პირველ რიგში და მოგებაზეც გავიდეს. მე თვითონ მიჩნდება კითხვა, რამდენად არის კომერციული ეს ბიზნესი, რამდენად შეიძლება გახდეს მომავალში მომგებიანი. მომგებიანი აუცილებლად გახდება მომავალში, იმიტომ რომ ეს სხვა გზა არ არის ამ შემთხვევაში. როგორ გეგმავთ, რომ ეს გახადოთ მომგებიანი? როგორ გეგმავთ პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ Lexi Arena-ს ჭირდება, ანუ მასშტაბების გაფართოება ჭირდება და ცნობადობის გაფართოება ჭირდება. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა ქვეყანას გააჩნია რაღაცა trade საკონცერტო დარბაზები, რომ ეს იქნება Royal Albert Hall, ლონდონში O2 Arena, ოლიმპიას თეატრი თუ ასე შემდეგ, რაც საქართველოში არ არის. თითქმის ყველა დიდ ქალაქს აქვს ეს რაღაცა მარკა საკონცერტო დარბაზისა. ჯერჯერობით Lexi Arena-ს ეს ცნობადობა არ აქვს და აი გულწრფელად გეუბნებით, არაფერი არ ჩამოვარდება ამ ჩამოთვლილ დარბაზებს, რაც კი ახსენე, იქიდან გამომდინარე ძალიან დიდი ინვესტიცია არის Lexi Arena-ში ჩადებული. ძალიან ბევრ ქვეყანაში ესეთი ტიპის დარბაზები ასევე საქმიანი ტურიზმის კუთხითაც გამოიყენება საკონვენციო ღონისძიებებისთვის და ექსპოებისთვის, ასე ვთქვათ. თუ გეგმავთ, რომ გახდეს ეს, რა თქმა უნდა, ესეც მომავალ წლიდან იგეგმება ამ კუთხითაც მუშაობა, მაგრამ მაინც Lexi Arena არის უფრო საკონცერტო არენაც კი არ არის არქიტექტურული აგებულებით. ეს არის სუფთა საკონცერტო დარბაზი და ერთ-ერთი უნიკალური მსოფლიოში იქიდან გამომდინარე, რომ 10,000-იანი ტელადობის ამფითეატრის სტილის დარბაზი ძალიან ცოტა არის მსოფლიოში. ამას სპორტული ღონისძიებებისთვის ვერ გამოიყენება. ეს არის სუფთა თეატრალური განლაგების დარბაზი და შესაბამისად ძალიან ბევრი ის მუშაობა არის საჭირო, რომ ბოლომდე იქნას დატვირთული და ეს პოტენციალი გამოყენებული რაც შეეხება 2020 წლიდან, როცა 2019 წლის მიწურულს უკვე გვაქვს წინასწარი სურვილი, რომ არსებობდეს ერთგვარი აფიშა იმისა, რა იგეგმება. თქვენს ხედვაში როგორი უნდა იყოს Lexi Arena 2020 წლის განმავლობაში, როგორი გინდათ რომ ის იყოს და დაახლოებით რა სტრუქტურა ეწყობა. მათ შორის ტურისტულ საერთო ხელი, საერთო ჯამში მინდა რომ ჩავამიყალიბოთ. ეს იქნება იგივე ლოჯისტიკური საკითხების მოგვარება, ტურისტულ კომპანიებთან ურთიერთობა, თუ სხვა ყველაფერი დანარჩენი. აი 2020 წლისათვის რა იქნება პირველი ნაბიჯი რომ Lexi Arena-საგან მიიღო? ხო, პირველ რიგში ის რომ სეზონი გაიხსნას რაც შეიძლება მალე, ეს აპრილის ბოლოს და გაგრძელდეს ოქტომბრამდე და როგორ გითხრათ, აი ძალიან რეალისტური და ოპტიმისტური ამავე დროს განწყობა და ეს ხედვა არის ჩვენი იმისა, რომ Lexi Arena გახდება ის ერთ-ერთი თქვათ ნიშა ტურისტების მოსაზიდად, თქვათ გარდა მთებისა, ღვინისა, ზღვისა და არ ვიცი მე თხილამურებისა, ერთ-ერთი თქვათ აი ეს გასართობი ინდუსტრია და აქეთკენ მივდივარ ზუსტად რომ აი ოქტომბერში როგორც კიდე ავანონსებ თქვათ 2020 წლის გეგმას, რომელიც დაიწყება აპრილიდან და გაგრძელდება ოქტომბრამდე, აი ტურისტულ ასე თქვათ ნაწილში Lexi Arena იქნება ის მიმზიდველი მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისათვის, რომ ტურისტი რო ჩამოვა, იქ რაც ჩამოუთვალე ღვინო იქნება, მთა იქნება თუ ზღვა, იმასთან ერთად იცოდეს კიდე დამატებით мотиваცია კონდეს, რისთვის ჩამოდის საქართველოში და ეს დარწმუნებული ვარ, იქნება Lexi Arena სრულად გულწრფელად გეუბნებით ამას, იმიტომ რომ ასე ხდება ყველგან და ასე მე პირადად და ჩემი მეგობრებიც ასე მოგზაურობენ, როცა სადმე მიდიან და ყოველთვის ამთხოვენ ხოლმე რაღაც განსაკუთრებულ ღონისძიებას, კონცერტი იქნება თუ რაღაცა ფესტივალი. და ამიტომაც გვაქვს ძალიან დიდი შანსი იმისა, რომ ზუსტად Lexi Arena-ს Lexi Arena გახდეს ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი ტურისტების მოზიდვისა, ასე ვთქვათ. და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია თვითონ Lexi Arena-ს განლაგებაც, იქ ზუსტად რატო დგას მაინც იმ რეგიონში და არა სხვაგან. და ზუსტად დასავლეთ საქართველოს ამ ნაწილში, ზუსტად აი ამ ნაწილის განვითარებას და რეგიონის განვითარებას და ზუსტად აი ეს ტურისტული ნაკადის მოზიდვა, რასაც ჩვენ გვინდა, ზუსტად ამ რეგიონზე იქნება განსაკუთრებული
კომერციულად მიმართული. კომერციულ მხარეზე ბოთი შემოვკაცრავად. ანუ დამოკიდებული არის ვინ ჩამოყვავს და ლაინაპზე. ქართველ არტისტებზე რა ხდება, რამდენად მომგებიანები არიან? ცოტა უხეშად მესმის უხეშად და ჩემი მხრიდან ცოტა უხერხული იქნება ასე პირდაპირ გავცე ამას პასუხი, მაგრამ ცოტა არაპირდაპირად რომ მივდგეთ საკითხს, პასუხი იქნება ასეთნაირი, რომ წლევანდელი არტისტები, რომელთანაც მიდის ქართველ არტისტებთან მოლაპარაკება, მაქსიმალურად გვინდა რომ შეიფუთოს ისეთნაირად, რომ მინიმუმ ბრეიქ-ივენზე გავიყვანოთ ქართული კონცერტებიც. ეს იქნება მათი ვიზუალური მხარე, ეს იქნება ახალი არანჟირება თუ ეს იქნება რაღაც თქვა პროექტის სხვა ღირებულება გვინდა დავუმატოთ ამ ყველაფერს იმისათვის, რომ ქართველებიც გავხადოთ უცხოელებისთვის საინტერესო და ქართველებისთვის პირველ რიგში საინტერესო, იმიტომ რომ თქვენ ამ თემას გავაგზავნოთ. როგორ ფიქრობთ თქვენ, Black Arena უნდა იყოს უფრო მეტად უცხოელებისათვის, როგორ უნდა შეარჩიოს თქვენ მსახიობები, შემსრულებლები Black Arena-სათვის, რომ ამ დროს ითვალისწინებთ უფრო მეტად უფრო მეტი ტურისტი ჩამოვიდეს თუ ქართველი მსმენელი უფრო მეტი მოიზიდოს, ანუ პირდაპირ გეტყვით წლევანდელ წელზე არტისტები შეირჩა, როგორ გითხრათ, საქართველოზე მორგებული არტისტები და ანუ მეზობელ ქვეყნებზე მორგებული გემოვნებით შეირჩა არტისტები და ასე ვარჩევ წელს, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ გვაქვს. მოვედით აპრილში და ამიტომ მაქსიმალურად სეზონი უნდა შედგეს და ეს სეზონი უნდა შედგეს, ასე ვთქვათ, ფინანსურად გამართულად და წარმატებულად. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქართველებზე, საქართველოს მოსახლეობაზე, საქართველოს გემოვნებაზე დაყრდნობით ირჩევა არტისტები, მაგრამ როგორ გითხრათ, ეს არ არის ერთ-ერთი განსაზღვრელი მომენტი, ვთქვათ, ანუ ესე იგი ტენდენციურად ძალიან ისეთ მუსიკას უსმენ და ისეთი არტისტები არის ჩვენთან მოთხოვნადი, რაც მსოფლიოში. შესაბამისად, ანუ აქ ვერ ჩამოვა ისეთი არტისტი, რომელიც თქვა მარტო საქართველოზე იქნება მორგებული. ნებისმიერ შემთხვევაში ის ტალღა მუსიკალური, რომელიც მსოფლიოში არის, ფეხმიყვება ამას საქართველოს და როგორ გითხრათ, შეიძლება უსწრებს კიდე შეიძლება ხომ მაღალი განაცხადია, მაგრამ ეს გავიგოთ, რომ Coldplay შეიძლება. კი, ძალიან და ხო, ძალიან ესე იმიტომ რომ მე მგონი გამოყვანი ტურიზმის კუთხე ძალიან ბევრი ქართველი გაედინებოდა. შემთხვევაში ხო, მაშინ Coldplay-ს თუ გავაკეთებთ, ეს აუცილებლად იქნება ერთი დღე თბილისში უნდა გავაკეთოთ დიდ სტადიონზე და მეორე დღეს უნდა გავაკეთოთ Black Arena-ზე, იმიტომ რომ სხვა მასშტაბი არის აბსოლუტურად და ცოტა ისეთი კითხვა, ბევრი გთხოვს, რომ Coldplay ჩამოიყვანეთ ან კიდე სხვა არტისტები და ანუ ძალიან რთული არის, როცა ვერაცნობიერებ მასშტაბს, რა მასშტაბზეა საუბარი და რა ბიუჯეტზე არის საუბარი, იმიტომ რომ Coldplay აი სტრატეგიაზე მინდო მაგათ ჩარშან უფრო მეტი პრეტენზია იყო მას ნაკავშირად, რომ ფული ხარჯება რეალური ბიუჯეტიდან და იყო გაფანტულად 10,000-20,000 ვიღაცები მღეროდნენ სადღაც თქვა პარკებში, სკვერებში. სტრატეგიულად ხო არ არის გამართლებული, ერთი თქვა აი ამ 20 მილიონით ერთი არტისტი ჩამოიყვანა ისეთი, რომ გაავსოს ასე თქვა დინამო. იყო ესეთი მოსაზრება, ანუ ორი ჩამოიყვანო და არ იყოს თქვა 10 და 20 კონცერტი, რომელსაც რეალურად ეფექტი არ აქვს ტურისტი არ შემოგვიყვანა. სიმართლე გითხრათ, მე არ ვეთანხმები ამ იმას, იქიდან გამომდინარე, რომ კარგი მოლაპარაკებების შემთხვევაში, ეხა 20 მილიონი თუ არტისტში გადაიხადე, ნუ ხო, თქვენ ახსენეთ ეს ციფრი და მაგიტო, ამიტომ არანაირად არ ვთქვათ 20 მილიონი მივუჩეთ ბევრი. ხო, ორ კაცსაც რომ 20 მილიონი ძალიან ბევრია, თუმცა რაღაც არტისტები რაღაც მოლაპარაკების შედეგად შეიძლება გახდეს ეს ფასიც, მაგრამ რეალურად ადრე მოლაპარაკების დაწყების შემთხვევაში აბსოლუტურად გაცილებით ნაკლები თანხები იქნება იმისთვის საკმარისი, რომ ზუსტად იმ მასშტაბებზე ვილაპარაკოთ, როგორც Coldplay-ს და მრავალჯერ ალბათ უფრო კაი არაპირდაპირ ეფექტის განთავსების საშუალებები. ხო და ეს ზუსტად არაპირდაპირ ეფექტი არის ის, რომ Black რეგიონზე ვისაუბრე და Black Arena-ს განლაგებაზე ვისაუბრე, სად დგას ეს და სად არის ეს დარბაზი აშენებული და მარტო ბილეთებიდან არ ამოვდივართ და ბილეთებით არის საზღვრება, თქვათ ის ტურისტული სარგებელი და შემოსავალი, რაც თითოეულ კონცერტს გააჩნია. აი მარტივ მაგალითს გეტყვით, ახლა Black Eyed Peas-ის შემთხვევაში, რომელიც 16 ივნისს არის, ანუ სასტუმრო უკვე აღარ იშოვება, რომ დარჩერ იმაში, იმიტომ რომ ყველაფერი დაკავებულია. გვარდა თქვა ძვირად ღირებული სასტუმროსი, ანუ პატარა სასტუმროებიც კი აბსოლუტურად თითქმის sold-out-ერი და ათვისებული არის. გარდა ამისა, იქ რო ჩახვიდე, ტრანსპორტის თანხა გჭირდება, კვება გჭირდება, სასმელი გჭირდება, ანუ ძალიან ბევრი კომპონენტი არის და ეს მრავალჯერად იმიტომ არის უფრო საინტერესო რეგიონისთვის ამ შემთხვევაში, რომ განგრძობადი იყოს ეს ყველაფერი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონისთვის, რომ მეტი შემოსავალი რჩება რეგიონს ამით და ეს შემოსავლები ეს უხეში გათვლებით, რომ თქვა ერთი კონცერტიდან არა ბილეთების დათვლებით, არა ბილეთების
განათლების დათვრები სადღაც 2 მილიონამდე ადის რეგიონში დახარჯული თანხა ერთი კონცერტიდან. იგივე Black Eyed Peas-ის კონცერტი რო ავიღოთ ახლა რომელიც ტრანსპორტი ყვება ანუ ეს სტანდარტებზე არის. თქვენთვის ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული გამოწვევა რა არის აი თქვენთვის რომ თქვენი ხელმძღვანელობის პერიოდში ასე ვთქვათ გადაალხოთ და მიაღწიოთ. ჩემთვის ამ წელს მთავარი სეზონი მთავარი ასე ამ სეზონზე მთავარი გამოწვევა არის ის რომ აი წაღანაც ვახსენე რომ ის თანხა რომელსაც ჩვენ ვიღებთ ჩეგინ ჯორჯიას ფარგლებში 6 მილიონი ნახევარი ესე იგი სპონსორებიდან ბილეთებიდან და ანუ ფლექსი არენაზე რეალიზებული თქვა სხვადასხვა პროდუქტებიდან იქნას ამოღებული და break event-ზე გავიყვანოთ წლევანდელი სეზონი ეს გულწრფელი და ძალიან ისეთი სურვილი არის და ოპტიმისტურია ამავე დროს ცოტა მაგრამ ძალიან ბევრს მუშაობთ ამისათვის რომ ეს განვახორციელოთ და ეს შედეგები რაც ახლა მოგიკითხოთ ეს შედეგები მე ოქტომბრის ბოლოს აუცილებლად როცა უკვე დავანონსებთ ახალ გეგმას 2020 წლის აუცილებლად რეპორტსაც ჩაგაბარებთ თქვენ და ყველას ვინც დაინტერესებული იქნება თუ რაში რა თანხა დაიხარჯა რა შემოსავალი მივიღეთ როგორ მივიღეთ და ასე შემდეგ და ძალიან როგორ გითხრათ ჩვენ პირველ რიგში ძალიან დიდი სურვილი არის ის რომ ეს იყოს რა თქმა უნდა ყველასთვის ესეც წარმატებას გისურვებთ დიდი მადლობა თქვენს ფლექსი არენასაც ძალიან და ამ შემთხვევაში უკვე ყველა იმ შემსრულებლის გულშემატკივარს რომელსაც ასე ელოდებიან ფლექსი არენაზე ქართველები და არა მხოლოდ მე სტემონტრი პატროლ ჯორჯის მართული პარტნიორი და ტატო ხარჩილავა ფლექსი არენას დირექტორი იყვნენ საქმიანი დილის ბოლოს სტრუმულები მათთან ერთად გემშვიდობებით ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს წინ საქმის კურსის ეთერები გელოდებათ და ბედნიერ დღეს გისურვებთ